დილამშვიდობის ყველას. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში ფრანსუა პეშო განახლებულ ანგარებს მხოლოდ რეგიონის მასშტაბით დღეს მედიას თავად წარუდგენს. საქმის კურსს ადევნეთ თვალით და ყურით ნინო კვინტრაზე ჩაერთვება და საკმაოდ საინტერესო ანალიტიკას შემოგთავაზებთ. იქამდე საქმიანი დილიდან მსოფლიო ბანკის ანგარის მიუხედავად, რომლის მიხედვითაც 2017-19 წლებში გლობალური ეკონომიკური ზრდა 2.8% იქნება, მსოფლიო ბანკი ესე ვარაუდობს, მიუხედავად ზრდის ტემპის შენელებისა, ჩინეთში მსოფლიო ბანკი მიმდინარე წელს 6.9%, ხოლო 2018-19 წლებში 6.3%-იან ზრდას პროგნოზირებს. შედეგად მომდევნო ორ წელიწადში გლობალურ მთლიან შიდა პროდუქტში ჩინეთის წილი 35.2% იქნება. 17% დაიკავა მსოფლიო ეკონომიკური ზრდაში ამერიკის შეერთებული შტატები და მიუხედავად მსგავსი მოცულობისა მსოფლიო ბანკი ამერიკის ეკონომიკურ ზრდაში რისკებს ხედავს, რომელიც უმეტესწილად ახალ ადმინისტრაციას უკავშირდება, თუმცა გადახედავენ თუ რაღაც არის ამის მაგალითებიც გვაქვს. გლობალურ მთლიან შიდა პროდუქტში 2.5% ინდონეზია ქმნის, ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 951 მილიარდია და პროგნოზის მიხედვით ის დამატებით 160 მილიარდით გაიზრდება. მომდევნო ორ წელიწადში მსოფლიო ბანკი ქვეყანაში, ანუ ინდონეზიაში 5.5%-იან ზრდასებს. მოკლედ გლობალურ ეკონომიკაში სხვა ქვეყნების წილი ასე გამოიყურება. ავსტრალია 1.8%, კანადა 1.7%, ახლა უფრო დეტალურს ნახავთ. გაერთიანებული სამეფო 1.6%, იაპონია 1.5%, ბრაზილია 1.2%, მექსიკა 1.2% და თითო პროცენტი რუსეთი და ირანი ინაწილებენ. მსოფლიო ამბებით დავიწყეთ და ვერც მსოფლიო მედიის ფერხულს გამოვაკლდებით. სამოთხის ოფშორების შესახებ გახსოვთ ალბათ ჟურნალისტური გამოძიების საერთაშორისო კონსორციუმმა ოფშორული კომპანიების და მასთან პოლიტიკოსების კავშირის შესახებ 13 მილიონზე მეტი დოკუმენტი რომ მოიპოვა. პროექტზე 67 ქვეყნიდან 381 ჟურნალისტი და 96 მედია ორგანიზაცია მუშაობდა. ბევრმა ცნობილმა სახელმა და გვარმა გაიჟღერა ამ დოკუმენტების გასაჯაროებისას, მათ შორის მოხდნენ ქართველებიც. ისე როგორც ჩვენ ქვეყანა შეხვერის მასშტაბებით, რა თქმა უნდა, სხვა ლიდერების, პოლიტიკოსების თუ ბიზნესმენების ისტორიებმა გვაჯობა. შინაარსითაც უკვე ნაცნობ და ძველ ამბებს აღარ მიუბრუნდები, მით უმეტეს სულ ახალი ცხელ-ცხელი ამბებიც გამოქვეყნდა. აღმოჩნდა, რომ კანადის პრემიერ-მინისტრის ჯასტინ ტრუდოს ფანდრაიზერი და მთავარი მრჩეველი სტეფან ბროფანი, რომელმაც ქარიზმატული პოლიტიკოსის კარიერაში ძალიან დიდი როლი ითამაშა, ოფშორში მილიონი დოლარის გადარიცხვაში მონაწილეობდა. სამოთხის დოკუმენტების მიხედვით ბრონ ფანი ამერიკის შეერთებული შტატების, ისრაელსა და კაიმანის კუნძულებს შორის თანხის გადარიცხვის სქემი სავარაუდოდ ლეგალურად არიდებდა თავს გადასახადებს. 2015 წლის ოქტომბერში ჯასტინ ტრუდოს ერთ-ერთი ძირითადი დაპირება, რომელმაც საბოლოო ჯამში მისი გამარჯვება უზრუნველყო, სწორედ ეკონომიკური უთანასწორობის აღმოფხვრა და გადასახადებისთვის თავიდან არიდების ბრძოლა გახდათ. გასულ წელს პანამის დოკუმენტებში მისი ოჯახის მემკვიდრეობის დეტალური შესწავლის შემდეგ ტრუდომ საკმაოდ სერიოზული წნეხის ქვეშ მოექცა. ტრუდოს უწევდა მტკიცება, რომ მისი პირადი აქტივები სრულიად გამჭვირვალე გახდათ. ამასთან კრიტიკა მოჰყვა კანადის სამაუწყებლო კომპანიის მიერ მომზადებულ გამოძიება სქემაზე, რომელიც მდიდარ კანადელებს დაბალი გადასახადების ქონე კუნძულ მენზე გადატანაში ეხმარებოდა. აბსოლუტურად მიუღებელია, რომ ადამიანებმა გადასახადის საკუთარი წილი სამართლიანად არ გადაიხადონ. ეს არის ჯასტინ ტრუდოს გზავნილი მარჩი და გადასახადებზე თავის არიდებასთან და დაღლილობასთან უკეთესად ბრძოლის პირობა დადო. აი, რაც შეეხება სტეფან ბრონფანს, ლეო კოლბერს და ჯასტინ ტრუდოს კომენტარზე მათ არ გააკეთეს არანაირი კომენტარი, უარი თქვეს. დოკუმენტების მიხედვითვე ამერიკის ვაჭრობის მინისტრს, სავარაუდოდ რუსულ ნავთობქიმიურ ჰოლდინგ
სიბურთან საქმიანი ურთიერთობები აკავშირებს. დოკუმენტებში საუბარია რუსული სახელმწიფო კომპანიების სოციალურ ქსელებთან კავშირზეც. კერძოდ, ორი რუსული კომპანია საიდუმლოდ და არაპირდაპირ ათავსებდა მილიონობით დოლარს Twitter-სა და Facebook-ზე. 64-ის მასალებში წერია, რომ რუსულმა VTB ბანკმა 191 მილიონი იური მილნერთან დაკავშირებულ ოფშორულ ფონდს გადასცა. მილნერი რუსი ბიზნესმენია, რომელიც ტექნოლოგიურ სფეროში მოღვაწეობს და რომლის ბიზნესიც ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის სიძესთან არის ჩემო ბატონო დაკავშირებული. აღნიშნული ფონდიდან შემდგომ თანხა Twitter-ის დაფინანსებაზე მიდიოდა. დოკუმენტებში Gazprom-ისა და Facebook-ის კავშირზეც გახლავთ საუბარი. მილიონობით ფაილში ფიგურირებენ ისეთი საერთაშორისო კომპანიები, როგორიცაა Apple, Nike, Facebook. ისევე როგორც პლანეტის უმდიდრესი ადამიანები, თქვენ წარმოიდგინეთ და დედოფალი, ბრიტანეთის დედოფალი ელიზაბეთ მეორეც იურდიულმა კომპანიამ, იურდიულ კომპანიაზე, უბრალოდ Apple Buy-ზე დაყრდნობით მედია წერს, რომ ელიზაბეთ მეორე ბერმუდისა და კაიმანის კუნძულებზე რეგისტრირებულ ფონდებში აბანდებდა ფულს. მოყოლებული დოკუმენტიდან ირკვევა, რომ ლანგასტერის герцоგი, რომელიც დედოფლის პირად შემოსავალს განაგებს, საჰერცოგო მთლიანად 2005 წლებში დაახლოებით 10 მილიონი ფუნტი სწორედ ოფშორულ ზონებში არსებულ ფონდებში დააბანდა. თავის მხრივ ერთ-ერთი ფონდი აფინანსებდა საფინანსო ორგანიზაცია Bright House, რომელიც მიკროსესხების არასწორი პირობებით გაცემაში იქნა დადანაშაულებული. და კომპანიამ თითქმის 15 მილიონი ფუნტი 259000 კლიენტს კომპენსაციის სახით გადაუხადა. Guardian-ის ცნობით, ოფშორებთან კავშირშია სახელმწიფო მდივანი ამერიკის შეერთებული შტატებისა Rex Tillerson-ი. Apple Buy-ის დოკუმენტების თანახმად 97 წელს ის იყო ოფშორული კომპანია Marib Upstream Services-ის დირექტორი. ეს კომპანია დაკავშირებული იყო Exxon Mobil-თან, მისთვის საკმაოდ ახლობელ კომპანიასთან. ფაქტობრივად პოლიტიკოსები, ბიზნესმენები და ხშირად თავად ბიზნესებიც რულად ოფშორულ ზონებში ქმნიან და ინახავენ დოლარს. ჩვენ რომ ვიცი, ჩვენი ამბავი რომ ვიცი, კიდევ ერთხელ უნდა გავუმატო რა არის ოფშორი. ოფშორი ეს არის თავისუფალი ეკონომიკური ზონის განსაკუთრებული სახე, ოფშორული ზონა ცალკეულ სახელმწიფოთა ეროვნული ეკონომიკისგან იზოლირებული საფინანსო ინსტიტუტია, სადაც შეღავათიანი რეჟიმი განისაზღვრება სავალუტო შეზღუდვის უქონლობით, მოგებათა თავისუფალი გატანით, საწესდებო კაპიტალის დაბალი დონით, ფირმის რეგისტრაციის და მართვის მაქსიმალურად გამარტივებული პროცედურებით, ასევე საგადასახადო დანაკარგების შემცირების შესაძლებლობით, ფირმის მფლობელთა სრული ანონიმურობით და ცხადია კონფიდენციალობის სრული დაცვით. თუმცა, მხოლოდ ზოგიერთ ოფშორულ ზონაში მოქმედებს, მაგალითად, ნარკობიზნესთან, ტრაფიკინგთან და იარაღის ვაჭრობასთან დაკავშირებული სხვადასხვა საეჭვო ოპერაციებზე ინფორმაციის მოთხოვნის აუცილებლობა ანგნებობს შეზღუდვები. ოფშორული ბიზნესი სულ უფრო მზარდ როლს თამაშობს, როგორც საკრედიტო, ასევე საწარმო ინვესტიციების მოძრაობაში. ოფშორულ ზონებში კომპანიები საკმაოდ დიდი რაოდენობით რეგისტრირდებიან. სხვა შორის რეგისტრირების პრაქტიკას იყენებენ სოფლიოში, როგორც მოგახსენებთ, უმდიდრესი და ცნობილი კომპანიები, Standard & Poor's-მა, S&P 500-მა, ანუ გამოაქვეყნა იმ 50 კომპანიის ჩამონათვალი. ძალიან საინტერესო მასალა იყო Bloomberg-ზე, რომლებიც ოფშორული ზონებით სარგებლობენ, უბრალოდ თავისი კაპიტალი გატანილი აქვს თავისი ქვეყნიდან და უმეტესწილად ეს კომპანიები ამერიკულია. ეს მონაცემები, რომელსაც ახლა თქვენ გაგიზიარებთ, აპრილისთვის განახლებული მონაცემებია. რამდენად შეიცვლება გადანაწილება, ეს უკვე ტრამპის ეკონომიკურ პოლიტიკაზეა დამოკიდებული, რომელთაც ის ცდილობს ამერიკულმა ბრენდებმა საწარმოები შტატების ტერიტორიაზე დააბრუნონ, როგორც სრულად გადასახადის გადამხდელი. ამ დროისათვის კი ბაზარზე ყველაზე მეტი ნაღდი ფულის და შესაბამისად ფასიანი ქაღალდის მფლობელი Apple-ია, რომლის ღირებულებაც აჭარბებს 256 მილიარდს, მაგრამ Apple-ს აქედან ამერიკის შეერთებული შტატების საზღვრებს გარეთ არც მეტი არც ნაკლები 239 მილიარდი აქვს განთავსებული. და მხოლოდ გასული წლის ჭილსი 209 მილიარდი შეადგინა ამ ყველაფრის მოცულობამ. არანაკლებ ვაშკაცობს Microsoft-ი,
რომელსაც 126 მილიარდის ნაღდი ფულის და ფასიანი ქაღალდებიდან 122-ზე მეტი საზღვარგარეთ აქვს კატანილ რეგისტრირებული. აი ალფაბეტის შემთხვევაში Google-ის მეპატრონი აქ შედარებით თავმოწონეთ აქვს საქმე 92 მილიარდიდან სულ 55-ია გარეთ. General Electric 83 მილიარდიდან 35. Cisco Systems სამშობლოში მხოლოდ 3 მილიარდს თავებს. ასია ათავსებს 68 მილიარდიდან 65 ქვეყნის გარეთ არის. იგივე ხდება Oracle-ის შემთხვევაში, ასევე Oracle-ში არიან ისეთი კომპანიები, როგორებიცა Johnson & Johnson-ი, Facebook-ი, Qualcomm-ი, Amazon-ი, Coca-Cola, Intel-ი, Pepsi, Visa. დაინტერესდით, ძალიან კარგი მასალაა და საკმაოდ საინტერესო. სოფლიოს პრაქტიკულად უდიდესი კომპანიები სარგებლობენ ოფშორული ზონებით და ნუ როგორც მოგახსენეთ, ეს სრულიად გავრცელებული პრაქტიკაა, მათვისაც კი ვისი კაპიტალიზაცია სულ ერთნაბიჯზეა ტრილიონთან. Forbes-ის ცნობით ამ სიაში მოხვედრილმა Apple-მა მეოთხე ფინანსური კვარტლის მონაცემით 10 მილიარდ 700 მილიონი დოლარის წმინდა მოგება მიიღო. შემოსავლების ძირითადი მოცულობა კი iPhone-ების გაყიდვასა და სერვისებიდან მზარდ შემოსავლებზე მოდის. ხუთშაბათს გამოქვეყნებული მონაცემების შემდეგ აქციების ფასი 3%-ით გაძვირდა და 900 მილიარდს გადააჭარბა. დოკუმენტების თანახმად Apple-ის შემოსავლები ბოლო 3 თვის განმავლობაში 12.2%-ით გაიზარდა, რაც დაახლოებით 52.6 მილიარდი დოლარის ტოლია. ვინაიდან და ეს ჯამში ზოგადად ექსპერტების მოლოდინს აჭარბებს, ვინაიდან მათი ვარაუდით საერთო შემოსავლები 50 მილიარდს, უბრალოდ 50 მილიარდ 700 მილიონს არ აღემატებოდა. კომპანიის მთავარი წარმატება დაკავშირებულია iPhone-ის გაყიდვებთან. ჯამში კომპანიას აქვს გაყიდული 46 მილიონ ცალ სმარტფონზე მეტი, რაც შემოსავლის სახით მას თითქმის 29 მილიარდი დოლარი მოუტანა. წლიდან წლამდე იზრდება iPad-ების გაყიდვა, ამასთან სწრაფად გაიზარდა სერვისის მოგებაც 34%-ით, რაც 8.5 მილიარდ დოლარს უდრის. ამასობაში Amazon-ის დამფუძნებელმა დროიხელთა და ერთი კვირის განმავლობაში კორპორაციის 1 მილიონი აქცია 1.1 მილიონ დოლარად გაყიდა. კომპანიის შექმნის შემდეგ ბეზოსმა უკვე მესამედ გაყიდა ფასიანი ქაღალდები, თუმცა ბოლო გარიგება მაინც განსაკუთრებულად შემოსავლიანი აღმოჩნდა. Bloomberg-ის ინფორმაციით ბეზოსმა Amazon-ში 16%-იანი წილი მაინც შეინარჩუნა, აქ საუბარია დაახლოებით 80 მილიონ აქციაზე და ბეზოსმა აქციების გაყიდვის შესახებ განცხადება ჯერ კიდევ აპრილში გააკეთა და დაწინა, რომ თანხა თავის კოსმოსურ ახალ პროექტში Blue Origin დააბანდებს. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის ოქტომბრის ბოლოს კომპანია Amazon-ის აღმასრულებელი დირექტორი სქონება 90 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა და იგი პერიოდულად კვლავ მსოფლიოს ყველაზე მდიდარ ადამიანი ირ როგორც პირველი ნომერ პირველი მოიაზრება არა რეალურად არის Forbes-ის რეიტინგი. შედარებით საქმიანიდან გადავიდეთ ენგონი შედარებით უფრო თქვენთვის ნაცნობ თემაზე, ალბათ სასიამოვნოზეც. BBC-მ ახალი სერიალის პირველი ტრეილერი გაავრცელა, რომელშიც ქართველი მსახიობი მერაბ ნინიძე თამაშობს. ახალი მინისერიალი კრიმინალური თრილერის ჟანრშია გადაღებული და ჯამში 8 ეპიზოდს მოიცავს. მაკმაფია ამავე სახელწოდების ბესტსელერის მიხედვით არის შექმნილი, რომლის ავტორიც მიშა გლენია. სერიალში ქართველი კინომსახიობი მერაბ ნინიძე პარტნიორობას გაუწევს ჯეიმს ნორტონს, რომელიც რუსი ემიგრანტების შვილს განახორციელებს. ნორტონის გმირს მაფიოზურ კლანებთან აქვს კავშირი და ცდილობს წარსულს გაექცეს, თუმცა ეს არც თუ მარტივია. ახალი სერიალის ნახვა BBC-1-ის მაყურებლისთვის უკვე ზამთარშივე იქნება შესაძლებელი. მაკმაფია არ ვიცი, მაგრამ აი საქმეენდილის ანონსის ნახვა კი ნამდვილად შეგვეძლება. შვიდნოემბერს
ამბერს დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ვაშინგტონიდან მალხაზ მაისაშვილი, სუფრას შეფმზარეული, ელო ბოჭორიშვილი, გალტენ ტაკარტის ეკონომისტი, პესპეს მარკეტინგის დირექტორი თორნიკე გურული, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ეკონომიკური საქმიანობის სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსი თორნიკე შერმადინი. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპირველზე. განალაპიაშვილი, უკაცრავად. აჭარის მთავრობა რეგიონში მეჩაიეობის განვითარების ხელშეწყობას იწყებს და ამ მიზნით 2018 წელს 633,378 ლარის დახარჯვას გეგმავს. გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკი KfW-ზეა საუბარი. საქართველოში ნარჩენების მართვისთვის 30 მილიონი ევროს ხელსაყრელ კრედიტს გამოუყოს. ფრანგულმა კომპანია ECA Group-მა საქართველოს ბაზარზე წყალქვეშა და რობოტული სისტემით შემოსვლას გეგმავს. კომპანიამ შავი ზღვის სანაპიროზე ოფიციალურ წარმომადგენლად ექსპერტო დანიშნა. ახლა კი ნამდვილად ლაპიაშვილის დრო არის. დუბამას რომ არის ჩვენთან ერთად და სწორედ ის გვეთქვის სიახლეებს ბიზნესში და ეკონომიკაში მიმდინარე პოლენების შესახებ. ანა, დილამშვიდობის და მოგესალმებით. დილამშვიდობის გიორგი, მიესალმებით ჩვენს მაყურებლებს. ბიზნეს სიახლეებით კი სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ დანელი არაბთა გაერთიანებული საემიროების კომპანიათა სამეფო ჯგუფის თავმჯდომარის მოადგილეს შეხვდა. შეხვედრას ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ და მხარეებმა საქართველოს საინვესტიციო პოტენციალზე ისაუბრეს. კომიტეტის თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ შეხვედრა კიდევ ერთი დასტურია იმის, რომ არაბეთის გაერთიანებული საემიროებიდან ინტერესი იზრდება, რაც ახლო მომავალში მნიშვნელოვანი ინვესტიციების შემოდინებაზე აისახება. აჭარის მთავრობა კი რეგიონში მეჩაიეობის განვითარების ხელშეწყობას იწყებს და ამისთვის 2018 წელს 633,378 ლარის დახარჯვას გეგმავს. პროგრამა 2018 წლის აჭარის რესპუბლიკურ ბიუჯეტში უკვე ჩადებულია. პროგრამის მიხედვით რეგიონში 2018 წლის ბოლომდე ჩაის პლანტაცია 20 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთზე გაშენდება. როგორც აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში განმარტავენ, მეჩაიეობის განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში გაშენებული ჩაის პლანტაციებზე მოსავლის აღება უკვე სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების მიერ იქნება უზრუნველყოფილი და ამ უფლებას ისინი სპეციალური კონკურსის შედეგად მოიპოვებენ. სამინისტროში ასევე ამბობენ, რომ ამჟამად რეგიონში ჩაის პლანტაციები 450 ჰექტარზეა გაშენებული, საიდანაც წლის განმავლობაში საშუალოდ 1000 ტონამდე ჩაი იყრება. გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკი საქართველოს ნარჩენების მართვისათვის 30 მილიონ ევროს ხელსაყრელ კრედიტს გამოუყოფს. ქვეყანაში გერმანიის საელჩოს ინფორმაციით, თანხა კახეთსა და სამეგრელო ზემოსვანეთში ორი რეგიონალური ნაგავსაყრელისათვის და ასევე ნარჩენების კონტეინერებისა და სპეციალური მანქანებისთვის დაიხარჯება. საელჩოს განმარტებით ნარჩენების თანამედროვე მენეჯმენტის განვითარებით სარგებლობს დაახლოებით 675,000 ადამიანი ნახავს. პროექტს განახორციელებს ფილმა Solid Waste Management Company of Georgia ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან ერთად, რომლებიც გარდა ამ ინვესტიციისა მიიღებენ ასევე 2 მილიონი ევროს ოდენობის სუბსიდიას საკონსულტაციო ღონისძიებებისათვის. ასევე არასათანადო მოწყობილი ადგილები იქნება სრულად განახლებული. ფრანგულმა კომპანიამ ECA ჯგუფმა საქართველოს ბაზარზე წყალქვეშა და რობოტული სისტემებით შემოსვლა დაგეგმა. კომპანიამ შავი ზღვის სანაპიროზე ოფიციალურ წარმომადგენლად ექსპერტო დანიშნა, რომელიც განახორციელებს ბაზრის შესწავლას და ახალი ბიზნეს შესაძლებლობების იდენტიფიცირებას იმისთვის, რომ შესაბამისი სამოქმედო არეალი ECA ჯგუფის მომავალი აქტივობების განსახორციელებლად მომზადდეს. ჯგუფი წყალქვეშა რობოტების, დრონების და ავტომატური სისტემების სიმულაციებს ციური და სამრეწველო პროცესების ექსპერტად მოიაზრება. ფართო ასორტიმენტის უპილოტო და ავტონომიური მანქანებისა და რობოტების შეთავაზებით კომპანია საშუალებას აძლევს დაინტერესებულ მხარეს, რომ სამოქმედო არეალის იდენტიფიცირება მოხდეს, ასევე გაზომონ და ჩაატარონ ანალიზი, ან შესთავაზოს მათთვის ხელსაყრელი გამოსავალი, როგორც წყალქვეშ, ასევე ხმელეთზე და ჰაერშიც.
Rusavis metalurgiuli karxana brendit unakeromilebis eksports Amerikis Shertebul Shtatebshi izlebs. 1000 tonamde pirveli satsdeli partia 25 noyembrs gaigzavneba. Kompaniashi ambobben rom sakutari brendit milebis saertashoriso bazarze gasatanad mushaoba 2 tslis tsin daiqo. Eksporti regionit aris am shemtkhovashi daqabuli Azerbaijansa da Qazakhetshi. Evropis kveqnebi mas mogvianebi daemata Hollandia, Italia, Germania, Poloneti, Rumineti, Bulgareti da Ungreti. Boluski ჯერ უკვე ამერიკულ ბაზარზე, რომელიც საერთაშორისო ბაზრებს შორის ყველაზე დიდია და ნაკლებად ფრაგმენტულად და ამავდროულად კაც ნორმებს უყენებს მწარმოებლებს. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ღვინის ტურიზმის განვითარების მიზნით ტრენინგებს განაგრძობს. ტურიზმის ხელშეწყობისა და მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებისათვის სფეროში დასაქმებულ 30 გიდს ღვინის გიდის შემსწავლელი კურსები ჩაუტარდათ. ტრენინგი რამდენიმე თემას მოიცავდა, მათ შორის ღვინის და ვაზის ისტორიას, ღვინის დაყენებას, კლასიფიკაციას და დეგუსტაციას. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილის განმარტებით აქტივობების მთავარი მიზანი მომსახურების ხარისხის აჭარის მთავრობა ეროვნული ბანკის ყოფილ შენობას განმეორებით აუქციონზე უკვე 40%-იანი ფასდაკლები ყიდის. ელექტრონული აუქციონი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გამოაცხადა. ქონების საწესი ფასი აუქციონზე პირველად გამოტანის დროს 15 მილიონი ლარი იყო, ამჯერად კი 9 მილიონ ლარს შეადგენს. აუქციონის პირობების მიხედვით ინვესტორი ვალდებულია მოაწყოს მინიმუმ 20 ნომრიანი სასტუმრო. ამოქმედო საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტები და 2 წელში 12 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელოს. გარდა ამისა, ინვესტორის ვალდებულებად ითვლება ასევე 50 მოქალაქის დასაქმება, სადაც დასაქმებულთა არანაკლებ 90% საქართველოს მოქალაქეები უნდა წარმოადგენდნენ. ასევე ევალება ბათუმის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული საათის მოვლა და პატრონობა. ინვესტორის ვალდებულებაში შედის ასევე სასტუმროს და საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტების პროფილის და დასაქმებულთა რაოდენობის მუდმივად 59 წლით შენარჩუნება. სასტუმრო შერატონ მეტეხი პალასის გახსნისთვის კი მზადება დაწყებულია. სასტუმროს მართულმა კომპანიამ გაყიდვების დირექტორის და აღმასრულებელი დია სახლისის ვაკანსიები გამოაცხადა. ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს გახსნის კონკრეტული თარიღი ჯერ არ სახელდება, სავარაუდოდ 2018 წლის გაზაფხული უნდა იყოს. კომპანიის ცნობით სასტუმროს რენოვაციისათვის 50 მილიონი დოლარი იხარჯება. კომპანია ნარინჯიმ გარემოს დაცვითი პროგრამის ფარგლებში სოფელ მარტყოფის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართა გამწვანების აქცია სპეციალურად გამოყოფილ ადგილზე. ტყის განაშენიანებისათვის შავი ფიჭვის და ელდარის ნერგები შეერჩა. აქციის ფარგლებში კი თანამშრომლებმა და მათი ოჯახის წევრებმა 3000-მდე ნერგი დარგეს. როგორც თავად კომპანიაში განმარტავენ, მასშტაბური დარგვითი სამუშაოები ჯერ ისევ გრძელდება, ნარგავების მოვლა კი 5 წლის განმავლობაში განხორციელდება. თბილისში მოძრავი მანის ფირმის 10-მდე ახალი ავტობუსი მოქალაქეებს დროებით ვერ ემსახურება. თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში განმარტავენ, რომ ავტობუსები ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად მსუბუქად არის დაზიანებული. შესაბამისად, ისინი სერვის ცენტრებში გადაიყვანეს, სადაც ტექნიკური მომსახურება უტარდებათ. გაჩერებულ ავტობუსებს შორის თითო-თითო 39 და 9 ნომრის ავტობუსებიც არის. თბილისის სატრანსპორტო კომპანიის განმარტებით კი ავტობუსები ხაზზე ტექნიკური ხაროზების აღმოფხვრის შემდეგ დაბრუნდებიან. ახლა საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოსარგებლეებისათვის მუნიციპალური ტრანსპორტით უბილეთო მგზავრობაზე 5 ლარიანი ჯარიმა 20 ლარამდე იზრდება. ასევე კანონში იწერება, რომ მგზავრი ვალდებულია მგზავრობის დასაწყისიდანვე შეიძინოს ბილეთი ან ელექტრონული გადახდის საშუალებით განახორციელოს მგზავრობის ტარიფით განსაზღვრული თანხის გადახდა. შესაბამისი ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ხვდება, რომელიც პარლამენტს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის სახელით წარედგინა. ეროვნულ გამოცდებზე კი მათემატიკის დავალებები გამარტივდება. როგორც შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა მაია მიმინოშვილმა პრეს კონფერენციაზე განაცხადა, მუშაობს ჯგუფი, რომ მათემატიკის გამოცდაში მარტივი დავალებების ხვედრითი წილი გაიზარდოს. ეროვნულ გამოცდებთან დაკავშირებულ ცვლილებებზე თათია ჩაფიჩაძე ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო ცვლად და დეტალურად მოგვასწრებს ინფორმაციებს.
Georgi Naskurava, Merevnis Sakhmetipo Universiteti ჩაატარა masterclass-ი ყოველწლიურად ესუში 100 მეტი თემატური სამეცნიერო პროექტი ადგილობრივი და უცხოელი გრანტების დაფინანსებით ტარდება. Ასკურავამ სტუდენტებს გაუზიარა ის გამოცდილება და გამოწვევები, რომელიც თარჯიმან სინქრონისტად ფორმირების პროცესში მათ შეხვდებათ. ასევე განუმარტა თუ რა პროფესია თარჯიმან სინქრონისტი, რამდენ ძალისხმევას და შრომას მოითხოვს ეს პროფესია იმისათვის, რომ A-კლასის თარჯიმანი იყო. Sokar's administration შენობის Sokar Towers მშენებლობა 414 მილიონ 237 ათას 659 დოლარზე მეტი უჩდება. 15 სექტემბრის მდგომარეობით Sokar Towers შენობის 99.2% უკვე დასრულებულია. დაპროექტებული კომპანია კი ტექფენის მონაცემებით დარჩენილია მხოლოდ 3.286.310 აზერბაიჯანული მანათის სამუშაოები. Sokar Towers დაპროექტებულია კონცეფციით ქარიალი სამშენებლო სამუშაოებს კი კორეული კომპანია ახორციელებს, რომელმაც Sokar Towers მშენებლობა ჯერ კიდევ 2010 წელს დაიწყო. Ასეთი ამბებია ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში. წინ სავალუტო მიმოხილვა და მე რამდენიმე წუთში ისე დაგიბრუნდებით. Ლარმა იღო შეგონება და გამყარების რეჟიმზე გადაერთო 1 დოლარის ფასი. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად 2.61-ია, ევროს ფასი თითქმის 3 თეთრით შემცირდა. 3 ლარად და 3 თეთრად ფასობს, გაუფასურდა თურქული ლირა 67 თეთრამდე, ფუნტის ფასი კი 3 ლარი და 52 თეთრია. Აღნიშნა ღირს, რომ Bloomberg-ზე ბოლო ბიჭი რაც იყო გაკეთებული გუშინდელი დღიდან მოყოლებული 2.59-ია, ასე რომ 2.6-ის ნიშნულს თუ გავითვალისწინებთ კიდევ გადამცველ პუნქტებში არსებულ სიტუაციას 2.58, 2.59-ზე, ასე რომ ლარი მყარდება. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა კი საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების მიმდინარე წლის 3 კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა. ბანკების საბალანსო უწყისების მიხედვით 30 სექტემბრის მდგომარეობით ყველაზე მეტი სესხი აქვს გაცემული TBC ბანკს. და TBC Banks და ბანკის სესხები 2016 წლის 30 სექტემბერთან შედარებით არის 57% გაზრდილი, რაც მნიშვნელოვნად ჯამში განაპირობა რესპუბლიკა ბანკის შეძენამ. შეგახსენებთ, რომ საუბარია TBC Bank-ზე, რომელიც პირველად ლუზია 7.773 მილიონი ლარის სესხებზე, მეორე ადგილზე არის 6.452 მილიონი ლარით საქართველოს ბანკი, რაც 21.4% მეტია წინა წლის 30 სექტემბრით მდგომარეობით გაცემული სესხების მოცულობაზე. მესამე ადგილს აქ VTB ბანკი იკავებს, რომელიც 958, ანუ მილიარდიც კი არ არის, 958 მილიონი ლარით არის სწორედ მესამე ადგილზე. სესხების ზრდის ტემპით გამოირჩევა ზირაათი და ბაზის ბანკი 43.25%. გაცემული სესხების მოცულობა ყველაზე მეტად მაინც აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკს შეუმცირდა, თუმცა გუშინდელ ინფორმაციას შეგახსენებთ, რომ მიღმა ყველაფრისა აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის ლიკვიდაციის პროცესით შეწყვეტილია. Რაც შეეხება ორმსხვილ ბანკზე, TBC ბანკზე და საქართველოს ბანკზე გაცემული სესხების 70% მოდის. აქაც შეგახსენებთ, რომ სწორედ ამ ორ ბანკზე მოდის საქართველოს კომერციულ ბანკებში წმინდა მოგების 80%. გადავიდეთ გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციაზე და ვნახოთ რა ამინდი გველის საქართველოში 7 ნოემბერს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. Karamos
ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი, შედარებით ცივი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროგამოშვების ღრუბლიანობის მომატება. ზოგან იწვიმებს მაღალთანში თოვლ-წყალსაც შეხვდებით და იქროლებს დასავლეთის ქარი. მცირე წვიმა იქნება მაგალითად სოხუმში და 17 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 18 გრადუსია მოსალოდნელი და აქაც შესაძლოა რომ იყოს მცირე წვიმა, ისევე როგორც ქობულეთში. ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქუთაისში უმეტესად უნალეკოდ ჩაივლის დღე და 21 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 20 გრადუსია მოსალოდნელი და მცირე წვიმა, ზურგეთში ასევე 20 გრადუსი დაფიქსირდება და ანალოგიურად აქაც მცირე წვიმა მოსალოდნელი. ონში 19 გრადუსი იქნება, გორში 20 გრადუსი, ცხინვალში 19 გრადუსი და მარნეულში 21 გრადუსი. რუსთავში საერთოდ ნალექიანი დღე არის მოსალოდნელი, თუმცა მხოლოდ მცირედ იწვიმებს და 20 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხეში 17 გრადუსი დაფიქსირდება და ბორჯომშიც 17 გრადუსია მოსალოდნელი. ბაკურიანში 14 გრადუსია ნავარაუდები, უმეტესად უნალეკოდ ჩაივლის დღე, ისევე როგორც ახალქალაქში. სტეფანწმინდაში კი დილის საათებში ელოდებიან ნალექს და 11 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში იწვიმებს და 20 გრადუს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მცირეოდენი წვიმაც შესაძლოა რომ დღეს დღევანდელ განრიგში ჩაივლის და ჩრდილო-დასავლეთის ქარი იქნება 10-15 მეტრი წამში და მაქსიმალური ტემპერატურა 20 გრადუს მიაღწევს. მადლობა ანას, ჩვენ სულ მალე რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ საუბარს. ვაშინგტონი იქნება ჩვენთან პირდაპირ ხაზზე და ტევე პირველის ეთერში პირდაპირ ქართულ სუფრას გაშლიან და ყველაზე სულ რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში. დღეიდან ვაშინგტონში ყოველ დღე ქართული სუფრა გაშლილია. შტატების დედაქალაქში პირველი ქართული რესტორანი გაიხსნა. ამ რესტორნის დამფუძნებლები ადგილობრივები არიან, ჯონათან და ლაურა ნელმსები, მაგრამ ქართული რესტორანი ქართული ხელის გარეშე რთული წარმოსადგენია და რესტორნის მთავარი მამოძრავებელი ძალა საქართველოს საელჩოს ყოფილი შეფმზარეული მალხაზ მაისაშვილი იქნება. გემრიელი ხელების პატრონი, თან ბიზნესში ჩართული, საქმიანობას ვერ გადაურჩებოდა, ამიტომ მალხაზ მაისაშვილი სუფრას შეფმზარეული გვერდება ახლა Skype-ით ვაშინგტონიდან. მოგესალმებით. პრინციპში დილამშვიდობის ასე ვარ გეტყვით, მაგრამ ბედნიერ საღამოს გისურვებთ. როგორ ჩაიარა გახსნამდე პრეზენტაცია? ცუდად ისმის უკაცრავ. პრეზენტაციამ და გახსნამ რესტორნისა როგორ ჩაიარა ბატონ ახაც? რესტორნის გახსნა ჩვენ გვაქვს 7 ნოემბერს. ეს ანუ ჩვენი დროით უკვე ხვალ. აა, გასაგებია, დიახ. თუმცა ნახეთ ჩვენ ფოტოები, რომელიც ამ რესტორნიდან იყო და ვიფიქრეთ, რომ პირველი სტუმრები უკვე მიიღეთ. აი, მე ძალიან ცუდად ისმის, ხმა საერთოდ არ მისმის. თქვენ პირველი სტუმრები უკვე მიიღეთ, ანუ ფოტო კოლაჟი რა ჩვენ ნახეთ გამომდინარე რესტორნიდან რამდენად მიიღეთ უკვე თქვენ პირველი სტუმრები? როგორ გესმით ბატონ ახაზ? მაშინ ჩვენ შევეცადოთ, რომ ტექნიკური პრობლემა აღმოფხვათ, რა და იქამდე მაყურებელს მოუყვები ამ რესტორნის შესახებ, როგორ აღმოვაჩინეთ. თავად საელჩომ გაავრცელა სხვადასხვა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ სუფრა ჩნდებოდა ვაშინგტონში და მოგვიანებით, როდესაც ინფორმაციის მოძიება დაიწყოთ, აღმოვაჩინეთ, რომ რესტორანი, რომელიც უკვე ოფიციალურად სტუმრებს უმასპინძლებს სულ რამდენიმე საათში, სრულად ქართულ მოტივებზეა შექმნილი, საგანგებოდ ამისათვის ლურჯი ქართული სუფრის დეტალებია გამო ყენებული, სრულად ქართული სამზარეულო იქნება წარმოდგენილი და ის იქნება პირველი ქართული რესტორანი ვაშინგტონში, ასე ოფიციალურად ფოტოშორის კადრებში ხინკლის პრეზენტირება ხდება და არა მხოლოდ შეფსარეული სიმხრიდან. ჩვენ ისე უბრუნდებით სტუმარს და იმედი მაქვს, რომ ახლა შესაძლებელი იქნება უფრო უკეთ კომუნიკაცია. ბატონო მახას, თუ გესმით ჩვენი? დიახ, ეხლა კარგად მისმის. ბატონო მახას, პირველი სტუმრების ფოტოები ვნახეთ და ჩავთვალეთ, რომ რესტორანმა უკვე უმასპინძლა მათ შორის ქართველებს. იყო შედგა თუ არა ეს მასპინძლობა და რა ეტაპზეა მაშინ სუფრა ამ დროისათვის? კი, იყო შედგა, ტესტირება კერძების, დაგემოვნება და ხვალიდან ოფიციალურად არის ჩვენი გახსნა.
რესტორნის და ასევე ყველა დააგემონებს ადგილობრივი მაცხოვრებელი და გასინჯავს იმ ჩვენ ქართულ ტრადიციულ კულტურულ კერძებს, რასაც ჩვენ მათ შევთავაზებთ. მოდით სულ თავიდან დავიწყოთ მაშინ. თქვენი პარტნიორები არიან ამერიკელები. საიდან გაჩნდეს ართ იდეა, რომ რესტორანი გააკეთებინათ? ვინ არიან ეს ადამიანები და რა მიზანი გაქვთ, რა გინდათ რომ გააკეთოთ? ეს ადამიანები არიან ჯონათან და ლორა ნერსები, იურისტები, რომელთაც გაუჩნდათ თავის ქართული რესტორნის გახსნა. მათ კავშირი აქვს საქართველოსთან და მოსწონთ ქართული კერძები და აქედან გამოდინარე გადაწყვიტეს, რომ გაეხსნათ ქართული რესტორანი. და მოხდა ჩვენი შეხვედრა, როგორც ხდება საერთო ნაცნობით პროფესიიდან გამომდინარე და მოხდა ასევე დაგემონება, თქვათ, ჩემი კერძების, ჩემი ეს ყველაფერი და შემდეგში დაიწყო ჩვენი თანამშრომლობა. ვინ იყვნენ პირველი სტუმრები თუ ნაცნობები, რომლებმაც ტესტ რეჟიმში ჩაიბარეს, ასე ვთქვათ, რესტორნის ოფიციალურ გახსნამდე, ვიდრე ეს მოხდება რამდენიმე საათში? რა წრე იყო ძირითადად წარმოდგენილი მალხაზ? ხმა დაიკარგა ისე. ვინ იყვნენ პირველი სტუმრები, ვისაც სუფრამ უმასპინძლა, თუ გესმით ახლა ჩვენი? კონკრეტულად ზუსტად არ ვიცი, ვერ გეტყვით ვინები იყვნენ, მაგრამ ყველა საერთოდ რაც მოხდება აბსოლუტურად ყველა კერძები იმის ყველა სტუმრის ხვალიდან უფრო ზუსტად მეცოდინება ინფორმაცია, ამჯერად ზუსტად ვერ გეტყვით ვინები იყვნენ უსულებენი. დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებით აქტიური სამზადის მიმდინარეობს ამ დროისთვის და კიდევ ერთხელ მადლობა იმისთვის, რომ ასეთ გადატვირთულ რეჟიმში დროს გვითმობთ. ვიდეო, რომელსაც ახლა ჩვენი მაყურებელი ხედავდა, კარგად ასახავს იმ გარემოს, სადაც სუფრის მიერ იქნება შეთავაზებული. რატომ არჩეთ სრულად ქართული კონცეფცია და რამდენად იქნება ეს მათ შორის შტატებში, ვაშინგტონში ადამიანებისთვის მისაღები და საინტერესო? რა თქმა უნდა, უნდა გაგვეცნო ქართული კვების კულტურა, ტრადიციები, ისტორია და იქედან გამომდინარე უნდა ალბათ იმედია მიიღებს აქაური მაცხოვრებელი და გადავცემ ზუსტად გემო, რაც შეეხება ქართული კერძების, ავთენტური იქნება ჩვეულებრივი, უბრალოდ სტილი იქნება შეცვლილი, თანამედროვე სტილით იქნება პრეზენტაცია ამ კერძების, მოდერნიზებული ქართული კერძები ახალ სტილში და იმედი ამ ყველაფერს კარგად მიიღებს. ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მოვიძიეთ, აღწევდა იმას, რომ მათ შორის სანელებლები იქნებოდა საქართველოდან. ინგრედიენტებს სრულად სამშობლოდან აპირებთ, რომ ჩაიტანოთ? კი, რა თქმა უნდა, სამშობლოდან მოგვაქვს, საქართველოდან, რა თქმა უნდა, არის რაღაც გარკვეული კომპანიები, ვისაც ჩამოაქვს და გვაქვს მათგან ჩვენს ყველაფრის. ესეთი ინფორმაცია იყო ცოტა სადაო იმაში, სოციალურ ქსელში, რომ ეს არის პირველი ქართული რესტორანი ვაშინგტონში. კი, ბატონო. და თქვენ ადასტურებთ, ხო, მალხაზ ამ ინფორმაციას? კი, რა თქმა უნდა, ეს არის სრულად პირველი ქართული რესტორანი, სრული ქართული მენიუთი. გასაგებია, ალბათ აღრევა მოხდა იქ, რომ შეიძლება არსებობს სხვა რესტორნები, სადაც რამდენიმე ქართული კერძია, მაგრამ ის, რომ ქართული რესტორანი სრულფასონა წარმოდგენილია, ეს იქნება სუფრა და ის პირველია. კი, ბატონო, ნამდვილად ეგრე, ეს არის სრულფასონა, სრულად ქართული რესტორანი პირველად. შეფზარეულის გარდა, ანუ პირადად თქვენს გარდა, ბატონ ალხაზ, არის თუ არა ქართული გუნდი წარმოდგენილი რაიმე სხვა პოზიციაზე სუფრაში? კი, მყავს რამოდენიმე 2-3 ადამიანი ქართული მზარეული, ძირითადად ადგილობრივები არიან. ადგილობრივი ასისტენტები, ხო? ადგილობრივი მზარეულები. დიახ, გასაგებია. ბატონ ალხაზ, ცოტა ფინანსებზეც მინდა კითხოთ, რამდენად შესაძლებელი იქნება? მარტივი არის ვაშინგტონში ქართული რესტორნის გახსნა? ბევრი ფინანსები ჭირდება თუ შედარებით თქვათ შესაძლებელი არის გარემოებების გათვალისწინებით, რომ ეს ბიზნესი დაიწყოს ადამიანმა? მაგაზე მე ვერ გაქცევ პასუხს, იმიტომ რომ არანაირი კავშირი მე ფინანსებთან არ მაქვს, უბრალოდ ვარ შეფმზარეული.
მადნეინი, რომელიც მართავ ამ რესტორნის, უზრუნველყოფ რესტორნის კრებას და სწორ მართვას და ფინანსები რაც შეეხება მის გახსნას, იმას ნამდვილად მე ვეთქვი. ამას თქვენი პარტნიორები უზრუნველყოფენ. საინტერესოა ნამდვილად დარწმუნებული რომ ბევრ სიახლეს მოვისმენთ კიდევ სუფრის შესახებ და კიდევ მინდა კითხოთ, რამდენ წლიანი გამოცდილება გაქვთ შეფმზარეულობის? На шеф мзареულობის გამოცდილება უწყვეტი მაგ დაახლოებით 20 წელიწადი და 28 წელი ვარ საერთოდ ამ სფეროში 99 წლიდან დაახლოებით. ვიდრე სუფრაზე და ჯონათანთან და ლაურასთან გადაიკვეთებოდა თქვენი საქმიანი გზები. რა საქმიანობდით ბატონო ახაზ? ამერიკაში ჩამოსვლიდან პირველი წელი მე ვაშინგტონში მუშაობდი საელჩოში შეგზარეულად 2012-2013 წლები. დიახ. მე შემდეგ მოღვაწეობდი ნიუ-იორკში, ქართული რესტორნებში. დიახ. და ბოლო ორი წელი ვიყავი იტალიურ რესტორანშიც. იტალიურ რესტორანშიც. დაწნებლურმა რა ჩვეულებრივი სამზარეულო დახვდებათ ყველა იმ სტუმარს, ვინც სუფრას ესტუმრება. ვაშინგტონში პირველი ქართული, სრულად ქართული სამზარეულო უკვე რამდენიმე საათში ამოქმედება. მე მგონი შეგვიძლია რომ ბატონ მახას მივცეთ საშუალება რომ ბოლო დეტალებით დაასრულოს მუშაობა და მასპინძლებს უკვე გახსნელი რესტორნით უმასპინძლოს. მადლობა მახას მაისაშვილს, სუფრას შეფმზარეული გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ ისევ სხვადასხვა შტატებში ვრჩებით, ამ შემთხვევაში ამერიკის ხმის დახმარებით და უკვე სხვა ნაწილზე გავაკეთებთ აქცენტს. რა ძალისხმოდა ფინანსები დაუჯდება ლოს-ანჯელეს 2028 წლის ზაფხულის ოლიმპიური თამაშებისათვის, ქალაქი აქტიურ სამზადისში და სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით მომზადებულ მასალას უზიარებთ მაყურებელს. 10 წლის ალექსა კასტრო 2028 წლის ოლიმპიური თამაშებისთვის მშობლიურ ქალაქში წასვლაზე ოცნებობს და მან იცის ამას რა სჭირდება. ბევრი ვარჯიში, სიჩქარე, უამრავი ვარჯიში და ყველაფერი ეს, დიახ. კასტრო სხვა ოლიმპიადის მემკვიდრეობის ნაწილია. ეს სტუდენტები გაკვეთილ სტრეგზე ველორბოლის იმ პროგრამიდან იღებენ, რომელმაც გრანტი ფონდ ლოს-ანჯელეს 84-ისგან მიიღო, რომელიც 1984 წელს ლოს-ანჯელესში ჩატარებული ოლიმპიადის შემდეგ დარჩენილი ჭარბი თანხიდან დაფინანსდა. 1984 წლის ზედმეტი თანხის მსგავსი ადრე არაფერი ყოფილა და სავარაუდოდ არც მას შემდეგ მომხდარა. 1984 წელს ასეთი დიდი რაოდენობის ზედმეტი თანხის დარჩენის პირველადი მიზეზი ის იყო, რომ საორგანიზაციო კომიტეტმა ძალიან ცოტა ახალი არენა აშენა. მათ ახალი სპორტული ობიექტები თითქმის სულ არ აუშენებიათ. 2028 წლის თამაშებისთვისაც მსგავს მოდელს გამოიყენებენ. The plan for the Olympic Games was ოლიმპიური თამაშების ჩატარების გეგმა ქალაქზე ამორგებული. ჩვენ არ ვცდილობთ ქალაქის გადაკეთებას, რათა ის ოლიმპიურ და პარაოლიმპიურ თამაშებს მოვარგოთ. ეს 2028 წლის ოლიმპიადისთვის უკვე არსებული შენობების გამოყენებას ნიშნავს. ერთ-ერთი ასეთი შენობა კოლიზეუმია. შენობის მრავალმილიონიანი განახლების საფასურს მისი მმართველი, სამხრეთ კალიფორნიის უნივერსიტეტი იხდის. კომიტეტზე შტაბეჭდილების მოსახდენად ქალაქები თავის შეთავაზებებში სხვადასხვა ახალი ობიექტების მშენებლობის პირობას დებენ. თუმცა ასევე ვფიქრობ, რომ ბოლო წლებში საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი მიხვდა, რომ ეს პრობლემას ქმნის. ვფიქრობ, ყველასთვის ცნობილია თეთრი სპილოებივით სტადიონების პრობლემა, რომლებიც თამაშების დასრულების შემდეგ უქმალ რჩება. ამიტომ კომიტეტი ძალიან ცდილობს მასპინძლობის პოტენციური მანძიებელი ქალაქები დაარწმუნოს, რომ ეს საჭირო არ არის. ლოს-ანჯელესში თამაშების მასპინძლობისთვის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტისგან ფინანსურ დახმარებას მიიღებს. ამაში შედის შემდეგი 10 წლის განმავლობაში წინასწარ გადახდილი $160 მილიონი, რომელიც ახალგაზრდულ სპორტულ პროგრამებს მოხმარდება. რენატა სიმრილი, რომელიც ლოს-ანჯელეს 84-ის ფონდს ხელმძღვანელობს, ამბობს, რომ სპორტს ახალგაზრდებისთვის კრიტიკული სასიცოცხლო უნარების სწავლება შეუძლია. როდესაც გუნდში თამაშზე ფიქრობ, სწავლობს საკუთარ უნარებზე მუშაობას და თან გუნდის პატივისცემას, რომ არ უნდა დაიგვიანო იმუშაო ბეჯითად. სწავლობ ღირსეულად გამარჯვებას და დამარცხებასთან გამკლავებას. საკუთარ სისუსტეებზე მუშაობას ითვისებ, რათა მაქსიმალურად გაძლიერდე. კასტროსთვის ველოსპორტი კარგი მოტივაცია გახდა ტელევიზორის ყურების ნაცვლად. საშინაო დავალებას სწრაფად ვასრულებ და შემდეგ აქ წამოსასვლელად ვემზადები. კასტრო ამბობს, რომ ლოს-ანჯელესის ოლიმპიადაზე მოხვედრის იმედით კვირაში 3 დღეს ველოსიპედით ვარჯიშს გააგრძელებს. –
გასრულებების საყოველთაო ჯანდაცვაში პროგრამაში ჩართვის მსურველ კლინიკებს ოპერაციების ფასებს სახელმწიფო დაუდგენს. სრულება ელექტრონული რეცეპტის სავალდებულოობის ნაწილშიც. მიწების უცხოელებზე გასხვისება გამონაკლისების გარეშე აიგრძალება. ამას სასოფლო სამეურნეო მიწების გასხვისებასთან დაკავშირებით ორგანული კანონის პროექტი ითვალისწინებს. აჭარის მთავრობა კომერციული საქმიანობის უფლებით ახალ უწყებას ქმნის. რით ხსნის 28 თანამშრომლით დაკომპლექტებული დეპარტამენტის შექმნის აუცილებლობას ხელისუფლება და რა უჯდება 2018 წლის ბიუჯეტს ინფორმაციული ტექნოლოგიების სამსახური. ბიზნესი ახლებით ვართ საქმიანი დილის ეთერში. ცვლილებები კი საყოველთაო ჯანდაცვაში გრძელდება. პროგრამაში ჩართვის მსურველ კლინიკებს ოპერაციების ფასებს სახელმწიფო დაუდგეს. ამის შესახებ ჯანდაცვის კომიტეტის სხდომაზე გახდა ცნობილი და როგორც ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემაში საქმის ხუში კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, ჯანდაცვის მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით დაგეგმილია შერჩევით კონტრაქტირებაზე გადასვლა და ასევე დაფინანსების მეთოდის შეცვლა. ეგრეთ წოდებული სამაზრო ფასები ისაზღვრება, მაგრამ სამაზრო ფასები რა საფუძველზე ხდება, მათი გამოთქვა, ეს მე მგონი თვითონ იმ კერძო კლინიკებს ვაკითხოთ, მათაც არა აქვს კარგად ხარშაღრიცხვა თუ რა უჯდებათ რეალურად ის მომსახურება, რომელსაც აწყვეტენ და რომელსაც ადებენ გარკვეულ ფასებს. და ხშირ შემთხვევაში მართლაც კონკრეტული მფლობელის ინტერესებით განსაზღვრება ხოლმე თუ რა ფასს ადებს ესა თუ ის კლინიკა გარკვეულ მომსახურებას. აქ საუბარია იმის რომ სისტემა გამოიტანა მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში, ეგრეთ წოდებული DRG, ანუ დიაგნოზა შეჭიდული ჯგუფების მიხედვით გადახდა, რომელიც ითვალისწინებს რესურს ტევადობას, ანუ რეალურად რა დანახარჯია ამა თუ იმ კლინიკას თავისი პროფილის და დონის მიხედვით კონკრეტულ სამეცნიერო ჩარევაზე, ამან შედის პერსონალის დროც, შედის ის სამეცნიერო მასალები, რაც გამოიყენება და ყველა სხვა ის სამეურნეო თუ სხვა ხარჯი, რომელიც აუცილებელია მაღალ ხარისხიანი სამეცნიერო მომსახურების საწარმოებლად. და მე ამ ქულათა სისტემა დგება, რომელიც მიხედვითაც მე სამ წელიწადში ერთხელ მაგალითად გერმანიაში ხდება მოლაპარაკება სადაზღვო კომპანიებსა, ანუ სადაზღვო ფონდებს, ექიმებსა და ფარმაცევტულ კომპანიებს შორის უკვე თვითონ ქულა რამდენ ლარს, რამდენ ფენინგ, კონკრეტულ შემთხვევაში რამდენ ევროს ნიშნავს, ასე თქვა გერმანიაში და ხდება ფასების დადგენა სამ წელიწადში ერთხელ. კიდევ ერთი ცვლილება, რომელიც ჯანდაცვის სექტორში განხორციელდება, ეს ელექტრონულ რეცეპტებს ეხება, რომელიც სავალდებულო ხდება. ჯანდაცვის კომიტეტის ინფორმაციით, პირველ ეტაპზე რეფორმა თბილისში განხორციელდება და მოგვიანებით მთელ საქართველოში გავრცელდება. მეტავზე მსჯელობა მიდის სავალდებულო გახდეს, ხა რომელი რიცხვიდან როგორ და როდის ეს სხვა თემა არის, გახდეს სავალდებულო თბილისის მასშტაბით და უკვე მერე მომავალში შემდგომად ქვეყნის მასშტაბით. ეს ჩვენ საშუალებას მოგცეს ერთისხრივ რომ მოაწესრიგოთ რეცეპტური საკითხები, იმიტომ რომ ხა საიდუმლო არავის არ არის რომ დღეს მაინც შე შემთხვევაში ხდება კლავაც ურეცეპტოდ მე მედიკამენტების გაცემა და მეორე მხრივ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯი იქნება ეგრეთ წოდებული პოლიპრაგმაზიის, ანუ ზედმეტად დიდი რაოდენობით წამლების გამოწერის პრევენციის კუთხით, რადგანაც ამ რეჟიმში გაცილებთ რომ ადვილი იქნება იმის ანალიზი თუ რომელი ექიმი, რომელი დაწესებულება როგორ გამოწერის პრაქტიკას იყენებს, რომელი ექიმი რამდენ წამალს წერს და შესაბამისად რეაგირებაც უფრო ადვილი იქნება. გარკვეული ხარჯებიც იქნება ამასთან დაკავშირებული, ამიტომაც ეს სამინისტრო ყველაფერი ამ შეფასებას აკეთებს და უკვე როდესაც მზად იქნებიან დაანონსებენ კონკრეტულ თარიღს და კონკრეტულ ვადას. აგაკი ზოიძე მომსახურების ხარისხთან დაკავშირებითაც ისაუბრა. მისი შეფასებით, როდესაც ექიმი რამდენიმე დაწესებულებაში მუშაობს, დიდი დატვირთვის პირობებში შეცდომის ალბათობა იზრდება. თუმცა მისივე თქმით არავითარ აკრძალვაზე საუბარი არ არის და პრაქტიკის შეცვლა ექიმების შემოსავლების ზრდით არის მხოლოდ შესაძლებელი. შეიძლება მოვიდეს საექიმო შეცდომა, ანუ ალბათობა იზრდება საექიმო შეცდომა, თორსა ზენორმირებული სამუშაო დღით და ძალიან სტრესულ პირობებში უწევს ექიმს მუშაობა, ამაზე იყოს ალბათ. ჩემი სიტყვები კონტექსტა ამოგლეჯულად იქნა თავისუფლად ციტირებული, მე ვამბობდი სწორედ რომ შერჩევით კონტრაქტირება იმის საშუალებას გვაძლევს რომ გაიზარდოს დატვირთვა, მოცულობა პაციენტების, შესაბამისად ექიმის ხელფასი დამოკიდებულია სამუშაოზე, გაიზრდება ექიმის ხელფასის და მათ აღარ ექნებათ აუცილებლობა იმუშაონ 5-6 ადგილას. ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ხა ყველა წამყვან რაიმე აკრძალვაზე არ არის. ხო აქ საუბარია. არსებობენ პროფესორები, ახალ კვალიფიციური ექიმები. არა, არანაირი აკრძალვა, არანაირი რეგულაცია არ იქნება დამატებითი.
მიწების უცხოელებზე განსხვისება გამონაკლისების გარეშე აიკრძალება, ამას სასოფლო სამეურნეო მიწების განსხვისებასთან დაკავშირებით ორგანული კანონის პროექტი თვალისწინებს, რომელიც უკვე მომზადებულია. პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, დოკუმენტი უცხოელებს მხოლოდ გრძელვადიან იჯარას სთავაზობს. ოთარ დანელია მიიჩნევს, რომ არც შემუშავებული რეგულაციები და არც საკონსტიტუციო ჩანაწერი მიწებთან დაკავშირებით საერთაშორისო საინვესტიციო ხელშეკრულებებს ხელს არ შეუშლის, როგორც ამას ინვესტორთა საბჭოში ფიქრობენ. კითხვაზე დათანხმდა თუ არა კანონპროექტის შინაარს ეკონომიკის მინისტრის ამბობს, რომ უმრავლესობას გადაწყვეტილება მიღებული აქვს. გიორგი გახარია შეგახსენებთ, მიწების უცხოელებზე გასხვისების აკრძალვას კონსტიტუციის ძალით არ ემხრობოდა. ჩვენ საგაზაფხულო სესიაზე თავისუფლად შეგვიძლია უკვე დავზროთ ეს კანონი, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია, რომ კონსტიტუციური კანონის ძალას შესვლამდე ეს კანონი ვერ ამოქმედება, ამიტომ ეს, ესე ვთქვათ, სასწრაფო არ არის. საკონსტიტუციო ჩანაწერი ვერ შეუშლის ხელს ინვესტორთა საბჭოსთან. ჩვენ შეგვიძლია ჰქონდეს დისკუსია ამ თემასთან დაკავშირებით, ამისთვის გახსნილია დიალოგი მოგესენებათ, იმიტომ რომ არსებობს ხელმისაწვდომობა. ჩვენ რა გვინდა, რომ პრივატიზება გააკეთონ მიწის თუ ხელმისაწვდომი იყოს? მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ დამუშავდეს მიწები, ინვესტიციები მოვიზიდოთ, იყოს ხელმისაწვდომი და ამისთვის იჯარის რაც არსებობს, ასევე არსებობს იურიდიული პირებისთვის თანამონაწილეობა მინორიტარული პრინციპით, რაც 59%-ამდე თანამონაწილეობას გულისხმობს ერთ სუბიექტში. არსებული კანონის პროექტი გამონაკლის არ ითვალისწინებს. მე მესმის, რომ შეიძლება სადღაც ვიღაცისთვის, განსაკუთრებით ეკონომიკის ამინისტროსთვის, ეს მნიშვნელოვანი პარამეტრი იყოს, მაგრამ ჩვენ რისკებს ვერ ხედავთ და ვეცდებით ეს არგუმენტაცია მოვიპოვოთ. აჭარის მთავრობა კომერციული საქმიანობის უფლებით ახალ უწყებას ქმნის, რით ხსნის 28 თანამშრომლის დაკომპლექტებული დეპარტამენტის შექმნის აუცილებლობას ხელისუფლება და რა უჯდება 2018 წლის ბიუჯეტს ინფორმაციული ტექნოლოგიების სამსახური, რომელმაც მთავრობა კიბერშეტევისაგან უნდა დაიცვას. ხოლო შემთხვევაში ერთ-ერთ მთავარ მიზეზს სწორედ ეს სახელდება. აჭარის მთავრობის წარმომადგენლებს გადაცემაში მონაწილეობაც შესთავაზეს, კითხვებიც დაუსვეს, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება მხოლოდ მოკლე კომენტარით შემოიფარგლა ამ საკითხზე განმარტებით. უცხოებაში აბსოლუტურად აჭარის მასშტაბით არის თითო სპეციალისტი და ისიც სხვა ორგანიზაციებში, როგორიც სამთავრობო აპარატი, სამინისტროები და ტურიზმი დეპარტამენტი. დანარჩენ უცხოებს ფაქტობრივად აიტი არ გააჩნიათ, დიდად უხერხულობას ქმნის ეს. მეორე რიგში ის ფაქტორი არსებობს, რომ თითო ადამიანი თითო უცხოებაში განახორციელებს სხვა ინოვაციო რაღაც პროექტებს და რაღაც სიახლეს შემოტანას და მხოლოდ ყველა დღიურ რაღაც მექანიკურ პროცესებზე ეხლა აწყობილი ამ წუთას. სამსახურის შექმნით ეს იქნება გუნდი, რომელიც მომსახურება მთელი მთავრობის აპარატს და ტექნიკურ მხარდაჭერას გაუწევს. არსებობს ასე ვთქვათ უსინდის პროგრამისტები, ანუ ეგრეთ წოდებული ჰაკერები, რომლებიც ყოველთვის ცდილობენ რაღაც მსხვილი ქსელის ვთქვათ შეჩერება, სიგნით შეღწევა, რაღაც ინფორმაციის თუ მოპოვებას აგა გაფიჭებას მაინ ყოფილა ასეთი შემთხვევები. ყველა დღიურად რაღაცა პატარა შემთხვევები არსებობს, რა თქმა უნდა. ახლა გლობალური შეღწევადობა მომხდარიყო და დაზიანებულიყო სერიოზულად ჯერჯერობით არ მომხდარა, მაგრამ არის ამის საშიშროება ყველა დღიურად. რატომ ვთქვათ კომერციული საქმიანობის უფლება? როგორც მოიხსენებათ, კონკრეტულად ეს სამსახურია საქართველოს კანონმდებლობით საჯარო სამართლის იურიდიულ პირებს ან კომერციული საქმიანობის განხორციელების უფლება. საკითხი დადგა, უბრალოდ ერთი საქმეუწყებო ვთქვათ რაღაც სამსახურიო ჩამოყალი ებულიყო, მას ძალზედ შეზღუდული ეთმებოდა ყველანაირად ასე ვთქვათ მოქმედების არეა. კომერციულზე ჩვენ აქცენტი არ აქვს საშტაბად და იმდენად მასშტაბური არის გასაწევი სამუშაოები და არის 14 ორგანიზაცია ჯარაში, რომელსაც უნდა მოემსახუროთ და შემდგომ განვითარების მიზნით რაიონებზე უნდა გადავიდეთ. ასე რომ არ ამგონია, რომ კომერციული საქმიანობისთვის დაგვრჩეს დრო. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარემ გიორგი მიშელაძემ შიდა ქართლის რეგიონში მოქმედ მეფუტკრეობის კოოპერატივებსა და მეფუტკრე ფერმერებს სახელმწიფო პროგრამა გააცნო, რომლის ფარგლებშიც გორში თაფლის გადამამუშავებელი საწარმო აშენდება. საწარმო კი აღიჭურვება თაფლის წარმოების სრული ციკლისათვის საჭირო თანამედროვე სტანდარტებთან შესაბამისი დანადგარებით, სადაც შესაძლებელი იქნება საათში 800 კილოგრამამდე თაფლის გადამუშავება და ერთგვაროვანი თაფლის მიღება. მოეწყობა ასევე სასაწყობე ინფრასტრუქტურა, პროგრამა
პროგრამაში მონაწილეობისათვის კი დადგენილი კრიტერიუმებით კოოპერატივში გაერთიანებული მეპაიე კოოპერატივების რაოდენობა უნდა შეადგენდეს არანაკლებ 35 კოოპერატივს, რომელთაც საკუთრებაში უნდა გააჩნდეთ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს მიერ აღრიცხული არანაკლებ 7000 სკა. წარმოებული თაფლის მაღალი ხარისხის უზრუნველყოფის მიზნით პროგრამაში მონაწილე კოოპერატივს დაეკისრება ვალდებულება დაიცვას თაფლის ტექნიკური რეგლამენტი, დანერგოს მოკლევადობა და ჰასპის სტანდარტები. ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქის მშენებლობა დაიწყო. პროექტის განმახორცელებელი კომპანიის ქართ ჯგუფის წარმომადგენელმა ვახო ცაგარელმა განაცხადა ამის შესახებ. მის ინფორმაციით დაახლოებით ერთი თვეა ადგილზე სამშენებლო სამუშაოები, კონკრეტულად კი ქვაბულიდან მიწის ამოღების სამუშაოები დაიწყო. მის ინფორმაციით ადგილზე სამშენებლო სამუშაოების დაწყებამდე გზის გაყვანის სამუშაოები მიმდინარეობდა, რასაც ასევე ქართო ახორცელებს. ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქი მთლიანობაში 60000 სტუდენტზე იქნება გათვლილი, თუმცა 2019 წლიდან ამოდენობის სტუდენტების მიღება მას არ შეეძლება. პირველ წლებში აქ რამდენიმე 1000 სტუდენტი ისწავლის. უახლოეს კვირაებში კი ჩამოყალიბდება ასევე ის კონკრეტული დისციპლინები, რომელთა სწავლაც საუნივერსიტეტო ქალაქში შესაძლებელი გახდება. როგორც დაგპირდით, ერთიანი ეროვნული გამოცდების ცვლილებების შესახებ თათია ჩაფიჩაძე ისაუბრებს ახლა. 2018 წელს აბიტურიენტების ზოგადი უნარების და ქართული ენისა და ლიტერატურის მცირედით განსხვავებულ გამოცდებს ჩააბარებენ. ასევე მათემატიკის გამოცდის გამარტივებაა დაგეგმილი. სხვა დანარჩენ დეტალზე უკვე თათია თავად ისაუბრებს. თათია, უფრო კონკრეტულად რა ცვლილებებზე გააკეთა აქცენტი მაია მიმინაშვილმა გუშინდელი ბრიფინგის დროს? ანა, ცვლილებები რამდენიმე საკითხს ეხება. დავიწყებ ზოგადი უნარებით, სადაც ცვლილებები ანალოგიების ბლოკში ეხება. კერძოდ, 2018 წლიდან ტესტში ანალოგიები არა დამოუკიდებელი ბლოკის სახით, არამედ საკითხული ტექსტის გააზრების დავალებების ბლოკთან ერთად იქნება წარმოდგენილი. საკითხულის გააზრების ნაწილს ნაცვლად 6 დავალებისა თან დაერთვება 10 დავალება. ამ დავალებათა ნაწილი კვლავ იქნება ტექსტში მოცემული ინფორმაციის გააზრების შესამოწმებლად დასმული შეკითხვები, ხოლო 3-5 დავალება იქნება ანალოგიების ტიპის. თუმცა იმ განსხვავებით, რომ ანალოგიები ტექსტში არსებულ სიტყვებზე აიგება, რათა აბიტურიენტებს სიტყვის მნიშვნელობის წვდომა კონტექსტის საფუძველზე გაუადვილდეს. ანალოგიების ბლოკის ცვლილება ლოგიკის ბლოკში დავალებათა რაოდენობაზეც აისახება. ამ ბლოკში დავალებების რაოდენობა გაიზრდება, თუმცა როგორც ცენტრში აცხადებენ, ეს მარტივი დავალებების ხარჯზე მოხდება. ცვლილებების მიუხედავად, ტესტის დრო არ შემცირდება და ის თითოეულ ნაწილზე 1 საათსა და 35 წუთით განისაზღვრება. ეხება ცვლილება ვერბალურ ნაწილს და თქვენ იცით, რომ ვერბალური ნაწილი გარკვეული ბლოკებისგან შედგებოდა, ერთ-ერთი ბლოკი გახდა ანალოგიების ბლოკი. ანალოგიების ბლოკი უკვე ამ ტესტში ცალკე ბლოკად არ იქნება და გაერთიანებული იქნება წაკითხულის გააზრების ბლოკთან. ეს ნიშნავს, რომ ანალოგიების ბლოკი, რომელიც გადაინაცვლებს წაკითხული ტექსტის გააზრების ბლოკში, იქნება აგებული ისეთ ანალოგიებზე, რომლებიც თავის მხრივ წყაროს, სიტყვების წყაროს, მასალას იღებს ტექსტიდან და შესაბამისად თუ კი აბიტურიენტს ექნება დეფიციტი ამა თუ იმ სიტყვის მნიშვნელობის ცოდნაში, თუ კი მას არ ეცოდნება თუ სიტყვის მნიშვნელობა, ის შეძლებს დაიხმაროს, ეს მისი უნარის წყალობით უნდა მოხდეს ცხადია, უნდა დაიხმაროს ტექსტი, კონტექსტი, რომელშიც ესა თუ ის სიტყვა არის მოცემული. 2018 წელს გარკვეული სიახლე ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდასაც შეეხება, იგეგმება არგუმენტირებული ესეს შეფასების კრიტერიუმის კორექტირება. ახალი კრიტერიუმებით არგუმენტირებული ესეს შეფასების მაქსიმალური ქულა 20-ის ნაცვლად 24-ია. ამ კრიტერიუმით გაიზარდა ნაშრომის შინაარსობრივი მხარის შეფასების ხვედრითი წილი, რაც მიზნად ისახავს მსჯელობის არგუმენტირებისა და არაშაბლონურობის, აგრეთვე კრიტიკული აზროვნების წახალისებას. აღნიშნული ცვლილების სანაცვლოდ ქულები 20-დან 16 ქულამდე შემცირდება ტექსტის რედაქტირებით ის სავარჯიშოზე. ნაცვლად მაქსიმალური 20 ქულისა ესე შეფასდება 24 ქულად, მაქსიმალური 24 ქულად და ეს იქნება რედაქტირების დავალების ხარჯზე, ანუ მაქსიმალური ქულა მთლიანი ტესტის მაქსიმალური ქულა არ იცვლება.
და ეს ცვლილებაც სწორედ გადაწყვეტილება ჯგუფმა მიიღო სწორედ იმის გამო, რომ კიდევ უფრო მეტი აქცენტი გააკეთდეს კრიტიკული აზროვნების შეფასების უნარზე. 4 ქულა მოაკლდა პირველ დავალებას, 4 ქულა მოემატა მეორე დავალებას და ეს ყველაფერი ჩვენი ცენტრის ვებგვერდზე ეს კრიტერიუმები გამოქვეყნებულია და სასურველია, რომ მასწავლებლებმა და აბიტურიენტებმა ნახონ ეს კრიტერიუმები, გაითვალისწინონ, რას მიექცევა ყურადღება შეფასების დროს. 2018 წლიდან მარტივდება მათემატიკის გამოცდა, როგორც გუშინდელ ბრიფინგზე მაია მიმინოშულმა განაცხადა. მათემატიკის გამოცდაზე გაიზრდება მარტივი დავალებების ბლოკი. ასევე სიახლეა ის, რომ მომდევნო წელს გამოცდები აღარ ჩატარდება ტექნიკურ უნივერსიტეტში და შესაძლოა აბიტურიენტებს გამოცდაზე შესვლის უფლება საკუთარი საწერი კალმებითაც მიეცათ. აღსანიშნავია ისიც, რომ იანვრიდან გამოცდებისა და შეფასების ცენტრი აბიტურიენტებს ზოგად უნარებში სპონსორების მიერ მხარდაჭერილ ტესტირებას შესთავაზებს, რომელშიც მონაწილეობა სრულიად უფასო იქნება. და გუშინდელ ბრიფინგზე გაჟღერებული ბოლოს სიახლე ეხებოდა ზოგად უნარებში ყოველკვირეული რუბრიკის გაშვებას, რომელსაც უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი წარუძღვება და მასში სხვადასხვა ტიპის დავალებები იქნება განხილული. სიახლეებია, სპონსორები, ტესტებში, რუბრიკები. მე მგონი საქმიანი დილის განრიგი იქნება გათვალისწინებული ცოტახაში ეროვნულ გამოცდებზე. მადლობა კიდევ ერთხელ. ეს სიახლეები არის აბიტურიენტებისათვის. დარწმუნებულია, რომ მათ მომზადებაში გარკვეულ კორექტირებს შეიტანენ პედაგოგები სასკოლო განათლების ფარგლებში და არა მხოლოდ. საქმიანი დილა კი. მე მგონია, რომ ჩვენ უნდა მოვახერხოთ თათიასთან ერთად და დაუგეგმოთ რაღაცა. საინტერესო რუბრიკის შექმნა მათ შორის ეროვნული განათლების სამინისტროს მესვეურებთან ერთად. თუ გავითვალისწინებთ ჩვენს მონაცემებს და მდგომარეობას სხვადასხვა რეიტინგების მიხედვით, განსაკუთრებით მათემატიკაში, PISA-ს რეიტინგებს გულისხმობ, საინტერესოა იმ დამატებითი არგუმენტების მოსმენა, რაც უკავშირდება გამოცდების წესის გამარტივებას და განსაკუთრებით მაინტერესებს არგუმენტი საკუთარ კალმებთან მიმართებაში მოსწავლეების მიერ ჩართულობისა, თორე ტექნიკურ უნივერსიტეტში ჩატარდება ეს ამბავი თუ სად, არ ვიცი. რაღაცა 2012 წლის არჩევნების ნარატივს გავს ეს ყველაფერი. თუმცა ალბათ უფრო არგუმენტირებულს მოვისმენ რა იმეს. კარგი. დაუბრუნდეთ ასევე მნიშვნელოვანს განათლებიდან ეკონომიკის თემას. ოქტომბერში წლიური ინფლაციის დონე 6.4%-ია, ხოლო ერთ თვეში სამომხმარებლო კალათა თითქმის 1% დაზუსტებით კი 0.8%-ით გაძვირდა. რიცხვები მშრალად პრინციპში მიმოვიხილეთ, თუმცა კარგი და ზუსტი ანალიტიკა არასდროს გვაწყენს. თუმცა როცა ეს ანალიტიკა ეკუთვნის ქვეყნის საინვესტიციო ბანკს და მის ეკონომისტებს, ჩვენ გამზადებული გვაქვს საკმაოდ კარგად ილუსტრირებული გრაფიკები. ორჩაშლილი ინფლაციისა ასევე სხვა მიმართულებებით და ვინ თუ არა სამშაბათ დღეს და როცა იგი საქართველოსია, ის ყოველთვის საქმიანი დილის სტუდიაშია, მათა გალდენ დაგარტის განახლებული ანალიტიკა გააცნოს მაყურებელს ჩვენთან ერთად. ევა ბოჭორიშვილი, გალდენ დაგარტის ეკონომისტი არის ჩვენთან ერთად. ევა, დილომშვიდობის. შესავალი არც თუ სასიამოვნო გავაკეთე ინფლაციასთან მიმართებაში, თუმცა გამომდინარე ეროვნული ბანკის პროგნოზებიდან ისინი სწორედ იანვარ-თებერვლის თვის ელოდებიან მის დასტაბილურებას და საპროგნოზო, ასე ვთქვათ, დაგეგმილ მაჩვენებელზე დაბრუნებას. მანამდე ზრა არა აქვს ჯერჯერობით ინფლაციას და ამან შესაბამისი ასახვა უკვე სამომხმარებლო კალათზე სწოლა. რაიმე დამატებით თუ აღმოჩინეთ ანალიტიკაში? დამატებით. გალდენ დაგარტვა მომზადა. ანუ იგივე რჩება, ანუ ინფლაციის დინამიკა, შენ გიყვარს, მე მგონი ამ სიტყვის ხმარება გამოწევა წელს ინფლაცია და ეს ერთად გამოწეულია აქციზით ზრდის ისეთ კატეგორიებზე, როგორც არის თამბაქო და ბენზინზე აქციზისთან და ცხარო შევხედოთ ჩვენ ამ კატეგორიებში ყველაზე მაღალი ტემპებით ინფლაცია იზრდება, ახლა მოგეთეთ ოქტომბრის რიცხვში რომ შევხედოთ
ტრანსპორტის კატეგორიაში დაახლოებით 15%-ანიც დაგვაქვს და ალკოჰოლური სასმელები და თამბაქოს კატეგორიაში დაახლოებით 18%-ანიც დაგვაქვს. ანუ ყველაზე დიდი გავლენა ამორჯიფის დონეზე ამორჯიფს აქვს და მათ შორის ანუ გაზრდილია ინფლაცია სურსათის და უალკოჰოლო სასმელების კატეგორიაში, რომელსაც სამომხმარებელ კალათაში ყველაზე დიდი წილი აქვს. და საბაზრო ინფლაციას რო შეხედოთ, ანუ თქვენ გრაფიკშიც გაქვს წარმოდგენილი, ეს ანუ მთელი წლის განმავლობაში დაახლოებით 4%-ის ფარგლებში, ანუ 4.4%-ია საბაზრო ინფლაცია. ეს არის ფასები ენერგომატარებლების და სურსათის გარეშე და ეს უფრო კარგ ტენდენციას იძლევა ფასების დინამიკაზე, ანუ როგორც ეროვნული ბანკის ბოლო პრესრელიზში იყო ნათქვამი, ისინი მომავალ წელს ცელოდებიან, რომ მიზნობრივ მაჩვენებელს დაუბრუნდება ინფლაცია დაახლოებით 2018 წლის დასაწყისში. თუმცა ეს წინა წელთან შეფარდებით, როცა უკვე რეალურად მომატებული არის ფასები და კი, ანუ ერთ-ერთი ფაქტორიც, რაც ანუ მიზნობრივ მაჩვენებელთან დაახლოებას სწრაფად გამოიწვევს, არის ის, რომ ანუ წლევანდელი ბაზა არის მაღალი და მაღალ ბაზასთან შედარებით შესაძლებამისად მომავალ წლიდან ველოდებით, რომ ფასები მიზნობრივ მაჩვენებლის ფარგლებში იქნება, რომელიც არის 3% 2018 წლიდან. ჩვენც აღვნიშნეთ და არაერთხელ იყო ნათქვამი და ისიც თქვით, რომ ეროვნულ ბანკს პრინციპში ნაპროგნოზები ჰქონდა, რომ ასეთი იქნებოდა ინფლაციის დონე, მაგრამ მაინც შფოთვა იყო აქტიურად ფასების მომატებასთან დაკავშირებით, რომ რეალურად გადაიხედა მითუმეტეს კურსმა შექმნა ეს მოლოდინები. რამდენად ელოდებით კიდე უფრო სწრაფ ტემპებს, ან რამდენად შეიძლება, რომ აი ამ კურსის ცვლილებამ განაპირობოს 6%-ზე ეს დაფიქსირება წლის ბოლომდე. ამეთებზე ხა ჩვენ რაც პროგნოზი გვაქვს 6%-ის ფარგლებში უკვე ნავარაუდები, ნუ შესაძლებელია რომ რაღაც გავლენა ქონდეს ამ კურსის ცვლილებას, მაგრამ გარკვეული დრო ჭირდება ხოლმე პერიოდი რო აისახოს, ანუ რაღაც ანუ ყოველთვრად მატებას ფასებში ამ შემთხვევაში არ ველოდებით, იმიტომ რომ ხა იმოთხოვნასაც რო ყოველთვის მაინც მოთხოვნა რჩება პოტენციურზე დაბალდონეზე და არ ფიქრობთ რომ ანუ მნიშვნელოვანი მატება დაფიქსირდება. პანიკის ნიშნები რომელიც გაჩნდა მოჩვენს სოციალურ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერ არანაირ კონკრეტულ თქვა საფუძველზე ამეტაპზე რასაც ხედავთ, ხა ჯერ არ იქნება ასახული და ამასაც გარკვეული დრო ჭირდება და ამეტაპზე რასაც უყურეთ, არ გონია რომ ამან დიდი ზეწოლა მოახდინოს ფასებზე. იო, კიდე რა მიმართულებები განახლდა კვირის მიმოხილვაში და ანალიტიკაში? ამეტაპზე რაც მნიშვნელოვანია, ეს წინაურშობაცაც ვილაპარაკეთ ტურიზმი, ეკონომიკური ზრდა. ამას ან კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ ოქტომბრის სექტემბერში ეკონომიკა 5%-ით გაიზარდა, რაც მეც კვარტალში იყო ყველაზე მაღალი ზრდა და ჯამურად კვარტალური მაჩვენებელი, ანუ წინასწარი შეფასებით არის 4.4%, ხოლო 2017 წლის ცხადვაში ეკონომიკა 4.7%-ით არის გაზრდილი. რაც არის მისასამებელი, არის ის, რომ საქსტატმა დაიწყო ამ წინასწარ შეფასებებში ანუ დარგების ანალიზი, რომელი დარგი გაიზარდა, რამ შეიტანა წვლილი სექტემბრის დაში და ეს არის ჩამოთვლილი მრეწველობა, მშენებლობა, ვაჭრობა, სასტუმროები და რესტორნები და კლება დაფიქსირდა ტრანსპორტის დარგში. და კიდევ ხარ რასაც დავამატებდი, ანუ რასაც უყურებთ, ანუ ჩვენ ზრდა არის დაახლოებით 4.5%-ის ფარგლებში, რაც ხა ის შოკი რაც გადაიტანა ეკონომიკამ, ნორმალური ტემპია და მომავალ წლიდან მოკლედ ჩვენ პირა და ჩვენ პროგნოზებში დაჩქარებას ველოდებით ის და ასევე ხა რაც გამოსულია საერთაშორისო ორგანიზაციების მართვის თავრობის ფორკასტები, ანუ გადახედილია ზრდის მიმართულებით, რაც კარგია, ანუ ზოგადად მსოფლიო ეკონომიკა ისე როგორც საქართველოს ეკონომიკის დისტემპები გადაიხედა ზრდის მიმართულებით. ხა რაც შენახსენე გიორგიანე, ტურიზმში ეს ტენდენციები რაც გვაქვს დადებითი კვლავ გრძელდება. ხა მნიშვნელოვანი რაც იყო ამ თვეში, ანუ ოქტომბრის თვეში არის ის, რომ წინა თვეში ესე იგი 9 თვის მონაცემმა ტურისტულ ვიზიტებში გადააჭარბა 2016 წლის ჯამურ მონაცემს ტურიზმში და ამ თვეში კიდე რაც დაფიქსირდა ანუ პოზიტიური ფაქტი, რომ მთლიანი ვიზიტორების რაოდენობა, რომელიც 6.4 მილიონი კაცი არის 10 თვეში, გადააჭარბა ასევე წინა წლის მთლიან წლის ვიზიტორებს. ანუ მარტივად რო აუხსნათ აი ამ ჩვენი გრაფიკის საფუძველზე, რაც ბოლოს გადიოდა 9 თვეში, ანუ თითქმის 1 კვარტალი არის დარჩენილი. 10 თვეში, ანუ თითქმის 1 კვარტალი არა, 2 თვეში, 2 თვე რჩება, 2 თვეში შემოსული ყველა ვიზიტორის, რომელიც 24 საათზე მეტი გაჩერდება საქართველოში,
ეს იქნება უკვე ნამატი 2016 წლის საერთო მაჩვენებლიდან. ხო ასე, ანუ შაშანდელი წელი ამოწურეთ. ტურისტებს უკვე გადააჭარბა 9 თვეში. 9 თვეში, აი მაგას ვამბობდი. და მთლიან ვიზიტორებს ანუ ხეთ ვერ დავაბნიოთ მოსახლეობა მაყურებელი, ანუ მთლიანი ვიზიტორები, ანუ რაც შაშანი ყვექს 4 მილიონი კაცი, ხო, ეს შედგება ტურისტებისაგან, რომელიც 24-19-ს დაყვებს, ერთდღიანი ვიზიტორები და ტრანზიტის მაჩვენებელი. შაშანი ეს მთლიანად ჯამური მაჩვენებელი იყო 6 მილიონ 900 000 კაცი და წელს უკვე 10 თვეში არის 6 მილიონ 900 000 კაცი, რამდენიმე 1000 კაცით არის მეტი, ხო, ანუ გადაჭარბა. მაჩვენებელზე ვიცით რომ გავაერთ უკვე. კი, და ახლა ზრო შეხედოთ ანუ ტენდენციას, ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ტურისტები იზრდებოდნენ უფრო მაღალი ტემპით, ვიდრე ერთ ვთქვათ ერთდღიანი და ტრანზიტული ვიზიტორები და ეს ამაში გვაქვს ზრდა. ჩვენი პროგნოზი რაც იყო ანუ ტურისტულ შემოსავლებთან მიმართებაში, 9 თვეში უკვე ჩვენ ვიცით ეროვნული ბანკის წინასწარი ინფორმაციით რომ 2 მილიარდ 200 მილიონი არის შემოსული და ანუ ჩვენ ვარაუდობთ ხა ეს ამ ტემპებიდან გამომდინარე 2 მილიონ 700 000 დოლარი გქონდა ჩვენ ტურისტული შემოსავლები და პროგნოზები და შეიძლება ოდნავ კიდე გაიზარდოს ეს ციფრი ახლა რასაც უყურებს დინამიკას 2 მილიარდ 800 000-მდე გაიზარდოს, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელი არის და ახლა ვიზიტორების დინამიკას რო შევყვეთოთ, ანუ ოქტომბრის თვეში ანუ დაფიქსირდა ზრდა ანუ მაღალი ტემპებით, ანუ განსაკუთრებით გამოსაყოფი აქვს რუსეთი და ირანი. რუსეთი დაახლოებით 30%-იანის დაიყო ოქტომბერში და ირანიდან დაახლოებით 77% გვაქვს და თურქეთშიც ახლა აქ შედარებით ნაკლები ტემპით გაიზარდა, მაგრამ კვლავ ზრდა არის, ანუ ივლისიდან მოყოლებული თურქეთიდან ვიზიტორებშიც გვაქვს და ეს დაბალი ბაზა ერთ-ერთი ფაქტორი, იმიტომ რომ თუ გახსოვთ 2016 წელს ივლისში რომ მოხდა სამხედრო გადატრიალების ცდელობა რომ იყო თურქეთში, იქ დაწესდა შეზღუდვები მგზავრობაზე და შემდეგ და მნიშვნელოვნად იყო დაკლებული ვიზიტორების რიცხვი და ახლა ამ დაკლებულთა მიმართებაში გვაქვს ზრდა უკვე ივლისიდან მოყოლებული. გუშინჩუ ნაღრუშეთ რომ პროცენტული მაჩვენებლები საუდის არაბეთის და ამ არაბული ქვეყნებიდან საკმაოდ დიდი არის. რიცხობრივად პრინციპში ამაზ არ გამახვილები ყურდები, მაგრამ ასე ვთქვით რომ ეს იყო იმ ფრენებიდან გამომდინარე რომელიც გაჩნდა საქართველოსა და იმ ქვეყნებში რომელიც აქამდე არ იყო. მოცულობაში რამდენად არის მნიშვნელოვანი მათი წილი? ბატონო, ევროკავშირიც არ არის ცუდი. ხო, ევროკავშირიც გაზრდილია. ევროკავშირიც ანუ გაზრდილია ეს ევროკავშირის დინამიკა. მოცულობაში ხა ძირითადად ანუ ძირითად მასას წარმოადგენენ ხა მეზობელი ქვეყნები, ხა რაც ჩამოთვალა აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი და ბოლო პერიოდში ირანი, რადგანაც უვიზომი მოსვლა გვაქვს და თურქეთი და მათი წილი ხა ის ჩამოთვალა შეხედოთ ხა ეს ტრადიციული ქვეყნების წილი დაახლოებით 80%-ია და დანარჩენის წილი შედარებით მოკრძალებულია, მაგრამ ხა ტენდენციას რო შეხედოთ იზრდება მათი წილი, მაგრამ ციფრებში ხა ძალიან დიდი ციფრები არ არის. ხა ცხადია, ფრენების გააქტიურება პირდაპირ პროპორციულია მაგის, ჯერთი ბიზნესი მარტივად რეაგირებს და სულ ახალი ფრენები არის. ანუ რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ყოველში რესპონდენტები ეს სამ სტუდიაში ამობენ, კიდევ იგეგმება რამდენიმე ავიაკომპანიას აქვს მოლაპარაკებები. და ხო, შესაძლებლად ხა რადგანაც აი ამ მეორად ბაზრებს ეძახი, თქო რაღაც ასეთი ტერმინი გვაქვს საუდის არაბეთისას ვაქო, იქ იმდენად დაბალი ბაზაა, რომ შეიძლება ზდის ტემპი კიდევ უფრო დაჩქარდეს და ანუ აი მომავალში პროცენტულად ნამდვილად შეამჭდავია ხოლმე 220 და მათი წილიც კი გაიზარდოს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხა ალბათ ამაზე ძალიან ბევრი თქვენც ისაუბრეთ პრესაში იყო ინფორმაცია, ეს არის ბიზნესის კეთების რეიტინგი მსოფლიო ბანკის და ცალსახად არის ნათქვამი ამ რეიტინგში, ამ ანგარიში, უახლეს ანგარიში, რომ საქართველო ანუ რჩება მსოფლიო მასშტაბით ნომერ პირველ რეფორმატორულ ქვეყანად, ანუ 15 წლის მანძილზე რაც ეს ანგარიში კეთდება, ყველაზე მეტი რეფორმა განახორციელა საქართველომ, დათვლილი აქვს ანუ 47, ანუ ამდენი რეფორმა არ გაუკეთებია არც ერთ ქვეყანას და ვართ მე-9 ადგილზე და აღმოსავლეთ ევროპასა და ცენტრალური აზიის რეგიონში პირველ ადგილზე და აქვე აღნიშნავდი აი რა რეფორმები მოხდა, რის გამო დაწინაურდა საქართველო მე-9 ადგილზე. აქ ანუ ეს ხო, ეს რეიტინგში დაწინაურება განხორციელდა იმის გამო, რომ სამ სფეროში განხორციელდა რეფორმა. ეს არის ელექტროობაზე ხელმისაწვდომობა, უფრო ნაკლები ღირს ახალი მომხმარებლებისთვის ელექტროენერგიის გაზრდის ხარჯები, მცირე ინვესტორთა უფლებების დაცვა, ეგ ჩამოთვლილია კი რაღაც დირექტორის წინააღმდეგ საქმის წარმოება არის გამარტივებული და ასე შემდეგ, ანუ ჩამოთვლილია. და მეორე, ანუ რაშიც ყოველთვის ტრადიციულად ძალიან ცუდი შედეგები ქონდა ხოლმე, ეს არის გაკოტრების პროცედურები, 106 ადგილზე ვიყავით სულ, ანუ 190 ქვეყნიდან და ეხლა 57 ადგილზე ვართ და რომ შევადარე ხა აი დღეს გავხსენებ და მაინტერესებდა მაინც რომ შევეხედა
საშუალო მაჩვენებლებს OECD-ის ქვეყნებში და სხვა ქვეყნებში, ანუ regional average-ს რასაც ვადარებს და საკმაოდ რაც კარგი მდგომარეობა აქვს, თუმცა აქ გამოსწორება მნიშვნელოვნად შეგვიძლია. ეს და მეორე იყო, როგორც მახსოვს, იმ ჩვენ ქულების მიხედვით ჩვენი რეიტინგის ნაწილში ჩაშლილად რაც იყო, მაგრამ მაინც პროგრესი აქაც. კი, ანუ ამან აქ რეიტინგში დაწინაურება გამოიწვია ის, რომ ყველაზე დიდი ცვლილება რაშიც ჰქონდა ეს 15 პუნქტით იყო დაწინაურებული, აი ეს ქულა რაღაც distance to frontier კიდე ხო სხვანაირად იზო ან საიდანაც გამოდის ეს საბოლოო რეიტინგი და ყველაზე მნიშვნელოვანი დაწინაურება ამ ადგილში ქონდა და აქ თუ აქ კიდე თუ დაწინაურდებით ალბათ შემდეგ პირველ ადგილს გადავიდეთ. ამასობაში კი გალტენ ტაგარტის ანალიტიკა იმით არის სურფასი რომ იქ ასევე ნახავთ უკლებლივ ყველა ძირითად რეიტინგებში რაც მნიშვნელოვანია გასაზომადაც და ქვეყნის რეპუტაციისთვის ინვესტორების მოსაზიდად და FDI-ის გასაზრდელად ევა მისაუბრა ბიზნესის სიმარტივესთან დაკავშირებულ ბიზნესის კეთების სიმარტივესთან დაკავშირებულ თემაზე და აქ საუკეთესოთა შორის ჩვენ მეცხრე პოზიცია გვაქვს და შეგახსენებთ 2017-18 წლის მონაგარი გახლავთ ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში მე-13 ადგილი ჩვენ სტატუსი გვაქვს ძირითადად როგორც თავისუფალი ეკონომიკის ქონე ქვეყანას და არაერთხელ გვისაუბრე ამ თემაზე მათ შორის ეკონომიკის სამინისტროსთან ბოლო პირდაპირ ჩართვაში რომ გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პარამეტრია რომელიც ყურადღება მისაქცევია აქ ვჯერდებით ასე ვთქვათ 67 ადგილს პოზიციაა მეზობელი ქვეყნები როგორც არის მაგალითად აზერბაიჯანი მნიშვნელოვნად გვისწრებს და რუსეთი ხო ისინი ძალიან წინ არიან ამ მიმართულებით და ალბათ ამ რეიტინგშიც საკმაოდ აქტიურად მოგვიწევს მუშაობა და შრომდეთ მადლობა ევა ბოჭორიშვილს ევა ყოველთვის განსაკუთრებულად საინტერესო ანალიტიკით გამოირჩევა ჩვენ შეგვიძლია საერთაშორისო საალტო მიმართულებას გადავხედოთ ან სარეკლამო პაუზაზე გავიდეთ მე მიჩემნია სარეკლამო პაუზაზე გავიდეთ იმიტომ რომ რაღაცა ხა დაფთაფები უნდა შემოკრა ის ყოველთვის შემოიფარგლება ალბათ რაღაცა ერთი პოსტით მაგრამ მატება არის ჩვენს გუნდში ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი მატება არის ჩვენთვის განსაკუთრებულად სასიხარულო ალბათ კიდევ ერთი მიზეზი რის გამო ჩვენთან დააგვიანა არის ნეო დიღმელაშვილის მოვლენა ამ ქვეყნად და ის განსაკუთრებული სიხარული რაც მის ოჯახს და მის დიდ ოჯახს ახლავს თან დღეგრძელობა ამარა ჩვეულებრივი ადამიანის წარმატება შოთას და მის ოჯახს და ესეა ბეიბი ბუმი რომელიც ჩვენ გამოვაცხადეთ გრძელდება მოკლედ ბიზნეს მედია საქართველოსში და მოდი ეს ყველაფერი სულ მალე მიიღოს შოთამ როგორც ასე ვთქვათ გამოცხადება თავისივე რუბრიკის დროებით სულ მალე რეკლამის შემდეგ აღიბრუნდებით ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი.
Ogă sau mămbit, David Scott Savaluto Mimohilut, dolari orșabat, modulierda, sau aici produshan malobași, ienis, mimart polor, matveși, olaze zuiri pasia ciona, investorul a mai început hilesice neerat, Trump este saga de sahadă, reforme biscarșe, modaza bulobitaris, camotuaule, japonul ienis, tu ești dolari spasma, astot met nahevar ienska da ajarba, da, este hut meti marte șemdec, olaze magali pasiho, șemdec pasma uganda ihi, astot metam de. Savajrot greșuale duri națelescan. Hol savajrot greșta să scrieșe dolari ienis mimart monetarule politicis molodi nebma gazura. Japonii se eronule bankis martuelma Haruhiko Kurodam ganat schadarom monetarul politica sutulel statoeps tum sa curat grebita acordeba stimulere bis programis economicul efecteps. Romel sa activuri datova japoniași. Dolari mimart ki orșabate savajro Drisa Dasatskeshi, Molodini, Horom, Federaluri, Sarezervo Banki, Monetarul Politicas, Kaham Katsreps, Ramac, Tularze, Mothovna, Gana Piroba, Molodini, Rom, Fedi, Degemberci, Mesame, Dace, Usrepinanci, Rebis, Gana Kvets, Lava Actualuria. Euros Pasic, Dolar Sada, Teksmet, Censkovic, Avida, Tumca, Girwan Kasterlingim, Karat Dadger, Girwan Kasterlingis, Pasic, Dolari, Da, Uzda, Tertmeti, Centi, Arac, Šeche, Bazemoksenebul, Sagada, Sahado, Reformas, Investor, Bielian, Rodis Morik de Bian, Ertmanici, Republica Lebetumki, am reformas, Telma Partia, am Harida Ucirada, Mere Gatanac Muahar, Hezgamo, Aromot, Mocian, Lebišem, de Kualaze, Maštaburi, Sagada Sahado, Šem Subukeba Ikneba, Agreto Esp, Iruali, Legislaciju, Rimihceva Ikneba, Republica Lebistuis, Mašem de Grac, Tetri, Sahlida Ikaves. Investorul bi Agreto e Dagur de Bian, Donald Trump, Svizic, Azija, Šem, Indinare, Kuirašit, Trump angușin gândit că dar om Washington imușa a fost ok iostar, atât găir cu niște savajro probleme. Și romelit s-a plus pirvelda mesame economic. Sau cât s-a tăcnit adrevan, dana pira bigas tarom. Și este bai Japonii să da Americi șoris. Tavi supal da balanse bul sabar savajro partneru bas miacțios. Masivuri savajro de pizite bishem de. Am asta niște cu axlam o găsire Japonii asta nimeze. Ucate sigur teertoba guax vidre odesma coneau. Rachea e heba criptovaluta biznațel, bitcoin este suis, švidia ta schuta s-a otmazat, hutmet dolari, ani pasi recordul iamăcita, zrdar, ogorc, casul cu irași githari, ciemi, grupi smier, slisbolom de bitcoin este future, se bizgamo și obizgigmam gana pirobat, umsa gușim bitcoin este pasma, corecția ganica de da, švidia ta s urasi dolari, smidam obșim merga ob, švidia ta s asamozat schrameti dolari, adres, aiam moment este am pasit bitcoin este capitalizația. Da, ახლობით 123 მილიარდია. Ზოგი ანალიტიკოსის აზრით, ახალ წლამდე ბიტკოინი 10000 დოლარიან ფასს დალაშქრავს. CME პირველი მარცხალია, Goldman Sachs-იც ფიქრობს ახალ სავაჭრო ოპერაციებზე, რომელიც ბიტკოინსა და სხვა კრიპტოვალუტებზე იქნება ფოკუსირებული. რაც შეეხება Bitcoin Cash-ს, მისი ფასი გუშინ ოდნავ გაიზარდა და 613 დოლარს გადააჭარბა, რაც მას 10 მილიარდზე მეტ კაპიტალიზაციას ანიჭებს და ამ მაჩვენებლით და თავის ფასი იგი მესამე ყველაზე ძვირად ღირებული კრიპტოვალუტა. Რა შეეხება ბიტკოინის მთავარ კონკურენტს ეთერეუმს, მისი ფასი კვლავ ოდნავ გადასცა 300 დოლარს, ანუ სტაბილურად ინარჩუნებს ფასს. Მადლობა შოთას. ეს საკმაოდ საინტერესო მიმოხილვის ბიტკოინების ბოლო ნაწილი ყოველთვის ყურადღებას იმსახურებს. 7500 შემდეგ ვაპატიოთ ცოტა ხნით 7200 და დავალოთ შემდეგ ეტაპებს. Kamde sakmiendilo da gavgzel, ძალიან საინტერესო, საციხარულო ამბით. Სოფლიში ყველაზე პრესტიჟულ საერთაშორისო ბიზნეს დაჯილდოების 16 წლიან ისტორიაში პირველად გამარჯვებული ქართული კომპანია გახდა. ჩვენ წინასწარ მილოცვაც მოასწარით, მაგრამ ახლა უკვე ოფიციალურად ჯილდოს მიღების შემდეგ უნდა ვუმასპინძლოთ სტუმარს და მოგიყვეთ პატარა ისტორია. Ქართული კომპანია PSP საერთაშორისო ბიზნეს დაჯილდოების სტიუარდის შესახებ წლის საუკეთესო რებრენდინგად შეფასდა კომპანია, რაც ეს არა მარტო PSP-სთვის, არამედ ქართული ბიზნეს ის გამარჯვებადაც შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ პირველად არის ქართული კომპანია ამ ჯილდოს მფლობელი. ღონისძიების დეტალებზე და საპატიო ჯილდოზე მეტი კონკრეტიკა სიუჟეტში ვნახოთ, შემდეგ კი უკვე ამ ყველაფერზე თორნიკე გურულთან ერთად ვისაუბრებთ. Please welcome PSP Normal, Lizzie Georgia.
წლის საუკეთესო რებრენდინგი, ასე შეფასდა და ამავე ნომინაციაში გაიმარჯვა პირველად ქართულმა კომპანიამ BSB-მ. ყველაზე პრესტიჟულ საერთაშორისო ბიზნეს დაჯილდოება Stevie Awards-ზე, რომელიც სრულიად საქართველოს ბიზნეს გამარჯვებად შეიძლება ჩაითვალოს. პრომეტი ვიდრე აფთიაქი, სწორედ ეს გახდა კომპანიის რებრენდინგის პროექტის კონცეფცია, რომელიც ბრიტანელ ექსპერტებთან ერთად შემუშავდა და დაიმარგა. სიახლე მომხმარებლის მოწონებაც დაიმსახურა და ინტერესიც გამოიწვია, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე მეზობელ ქვეყნებს შორის და საერთაშორისო აღიარებაც კი მოიპოვა. ეს არის პირველი Stevie Awards-ი ჩვენი ქვეყნისთვის. ეს ჯილდო დიდი მოტივაციაა BSB-ს 5000 თანამშრომლისთვის და მთლიანად ქართული ბიზნესისთვის. Stevie Awards-ი ბიზნეს სივრცეში ყველაზე მნიშვნელოვანი პრესტიჟული და საპატიო დაჯილდოებაა, რომლის ფარგლებშიც 200-ზე მეტი აღმასრულებელი დირექტორი ხმას აძლევს მათთვის რჩეულ კომპანიას. წელს ჯიურის 3900 ნომინანტი კომპანიიდან მოხვდა არჩევანის გაკეთება და საუკეთესოს არჩევა. სწორედ ამ საუკეთესოს შორის მოხვდა წელს BSB. ექსპერტების შეფასებით ეს არის პროექტი, რომელიც დარგის ბაზარს უბიძგებს განვითარებისაკენ. პრესტიჟული ჯილდოს მიღება კი კიდევ უფრო გაზრდის მის აღიარებას და სანდოობის ხარისხს, როგორც ლოკალურ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. Stevie Awards are in their 16th year now. Stevie Awards-ი 16 წლისაა და მას უკვე უწოდებენ ოსკარს ბიზნესისთვის, რადგან ჯილდოს მიღების შემდეგ კომპანიები გუკავშირდებიან და გუყვებიან, თუ როგორი გავლენა იქონია და რამხელა გარდატეხა მოახდინა ჯილდომ კომპანიის განვითარებაზე. ჩვენ ვიღებთ განაცხადებს ისეთი დიდი კომპანიებისგან, როგორებიცაა მაგალითად IBM, General Motors-ი, Apple Computers-ი, Google-ი, ასევე სასტუმროები Marriott-ი, Hyatt-ი, Hilton-ი. რაც შეეხება იმ ნომინაციას, რომელშიც BSB-მ გამოიმარჯვა, ინტერნაციონალური ჟიურის მიერ შეფასდა, რაც იმას ნიშნავს, რომ სოფლიო მაგიარა ის ფაქტი, რომ კომპანია თავის საქმეს საუკეთესოდ აკეთებს. წლევანდელ გამარჯვებულებს შორის არიან მულტინაციონალური მეგაკომპანიები, რომლებიც თავის საქმიანობას მთელს მსოფლიოში ახორციელებენ. მათ შორის დასახელდა საერთაშორისო PR კომპანიების ქსელი, MCL ჯგუფი, ასევე დუბაის ნაციონალური ბანკი, ტელეკომი და ასევე Microsoft-ი. ეს არ არის ჩვენი პირველი Stevie, წელს 3 ჯილდო მივიღეთ. ერთი საუკეთესო გუნდისთვის, მეორე პარტნიორობის და ასევე ჩვენი თანამშრომელი საუკეთესო ქალის ნომინანტი გახდა. საერთაშორისო აღიარება მოპოვებულია, თუმცა PSP-სთვის საკმარისი არ არის და ამით აღიარებათა ნუსხა ჯერ არ დასრულებულა, რადგან უფრო მეტი მოტივაციით, მიზნებითა და გამოწვევებით კომპანია კიდევ უფრო დიდი წარმატებისათვის ემზადება. როგორ მივიღოთ Stevie Awards-ი? თორნიკე გურული, PSB-ს მარკეტინგის დირექტორი იქნება. ამ კითხვის მთავარი ადრესატი თორნიკე დილავშიტოვის. მადლობა იმის, რომ ხარ ჩვენთან ერთად. როგორ მოახერხა ეს PSB-მ? დილავშიტოვის ყველას, დილავშიტოვის თქვენ. ძალიან მარტივი არ არის მიიღო სოფლიოში ყველაზე პრესტიჟული ჯილდო ბიზნეს სექტორში. როგორც სიუჟეტიდან ჩვენმა მაყურებელმა გაიგო, ეს არის დაახლოებით ბიზნესის ოსკარიც კი. ეს არ არის მარტივი, ამისთვის საკმაოდ ვრცელი გზა არის გასავლელი, შესაბამისად ჩვენ როგორც მოგეხსენებათ 2016 წელს დაიწყეთ რებრენდინგის პროცესი, რაც გულისხმობდა აფთიაქების კონცეფციის შეცვლას. მთლიანად შეცვალეთ აფთიაქის კონცეფცია, ეს ჩვენ ბრიტანელ ექსპერტებთან ერთად გავაკეთეთ და Stevie Awards-ის ჟიურიმ ჩათვალა სწორედ ის, რომ ჩვენ არა მარტო ლოკალური ფასისთვის რაღაცა საინტერესო გავაკეთეთ, არამედ გლობალურად თემ სოფლიოს ბაზრისთვის აფთიაქის კონცეფცია სხვანაირად გავიაზრეთ. სწორედ ამიტომ გახდა Stevie Awards-ის მფლობელი PSB და სწორედ ამიტომ მოვიპოვეთ ჩვენ ეს ჯილდო. მას გულისხმობდა ეს კონცეფცია, რომელიც აღმოჩნდა ასე საინტერესო. დიახ, როგორც წესი ადამიანები აფთიაქში დადიან ხოლმე მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ისინი ავად ხდებიან. რაღაც ტკივილი აქვს, რაღაც ჩივილი აქვს, რაღაც სიმპტომები აქვს და ამის მოსახსნელად დადიან ხოლმე. ჩვენ თავიდან გადავიაზრეთ ეს კონცეფცია და ვთქვით, რომ ადამიანები აფთიაქში უნდა დადიან ხოთ იმიტომ რომ იყვნენ ავად, არამედ უნდა დადიოდნენ იმისთვის რომ შეინარჩუნონ ჯანმრთელობა. სამამისადაც ჩვენი კონცეფციის მთავარი მამოძრავებელი სიტყვა იყო ჯანმრთელობა და ჩვენ შევქმნით აფთიაქების კონცეფციას სახელწოდებით უფრო მეტი ვიდრე აფთიაქი, რაც გულისხმობდა იმას რომ აფთიაქში მოსული ადამიანი არამხოლოდ მედიკამენტისთვის უნდა მოსულიყო, არამედ იმისთვის რომ ესრუნა თავის ოჯახზე, ესრუნა ჯანმრთელობაზე, მიიღო კიდევ დამატებითი პროდუქტები. სამამისადაც ჩვენ შევისწავლეთ მომხმარებლის ქცევა, თუ რა ქცევით გამო ჩაოდა
ეს როდესაც აფთიაქებში დადიოდა და შესაბამისად მომხმარებელთან უფრო ახლოს კომუნიკაციის სხვადასხვა მექანიზმი ჩავდეთ კონცეფციაში, რაც საშუალებას მოგცემდა უფრო ახლოს ყოფილიყავით ჩვენს მომხმარებელთან. ამან რა თქმა უნდა განაპირობა ის, რომ აფთიაქის ვიზუალით შეიცვალა, წარმოიშვა სამი ზონა, მაგალითად აფთიაქის ზონა, ჯანმრთელობის ზონა, სილამაზის ზონა, ისე როგორც ოჯახსეს რუნვის ზონა. ჩვენ მაგალითად ვცდილობთ, რომ უფრო მეტად გავაფართოვოთ ასორტიმენტი იმ კუთხით, რომ ადამიანებმა უფრო მეტად იგრძნონ თავი ჩამთვალოთ და ეს აისახა არა მარტო თვითონ ვიზუალში, არამედ ბრენდის კონცეფციაში, როდესაც ჩვენ აქციებს ვაკეთებთ. მაგალითად ეხლა ჩვენ გვაქვს იმუნიტეტის გაძლიერების თვეა ნოემბრისთვის, სადაც ჩვენს მომხმარებლებს ცხოვრების სტილის ენერგოგინგაც წავიდა. ცხოვრების სტილი, ეს არის ზუსტად ის სიტყვა, რა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რადგანაც ადამიანმა აფთიაქში არ უნდა იაროს ხოლმე. მომხმარებელმა ესეთი კონცეფცია და რამდენად მიიღო ასეთი გაგება აფთიაქის? დიახ. და რამდენი დრო დაგჭირდა? წარმოგიდგენთ 23 წელი, PSP უკვე 23 წელია ფასარსია და როდესაც 23 წელი შეჩვეულია შენი მომხმარებელი რაღაც კონკრეტულს, ძალიან რთულია მომხმარებლები შეეჩვიონ ცვლილებას და აღმოჩნდა, რომ მართლაც მოსაწონი იყო, იმიტომ რომ საზოგადოება ვითარდება, მომხმარებელი ვითარდება, შესაბამისად ბიზნესმაც თუ არ აუბა მომხმარებელს ხარი, ვერ განვითარდები. შესაბამისად PSP ეს კომპანია, რომელმაც ზუსტ დროს, ზუსტ მომენტში გააკეთა ცვლილება, რაც წარმატებული აღმოჩნდა არა მარტო კომპანიისთვის, არამედ მისაღები აღმოჩნდა მომხმარებლისთვის და ეს 23 წლიანი ტრადიცია, რომელიც მას ჰქონდა, კიდე უფრო განახლებული კუთხით დაინახა მომხმარებელმა და უფრო საინტერესო გახდა მათ. მეშლება თუ არა, რომ ამ რებრენდინგის შემდეგ დაუცველად მინდა გითხოთ ბრიტანელ თქვენს პარტნიორებზე, ვინც ამ თემაში იყო ჩართული. PSP-ს, ანუ ჩვენ სხვა შედეგიც მივიღეთ გარდა იმისა, რომ Stevie Awards-ის ლაურეატი გახდა ქართული კომპანია. კომპანიის გაყიდვებია თვითონ ძალიან გაზრდილი, საუბარია თუ არ შეთები 50%-ზე ზევით, თუ მეშლება ჩამისორეთ, მაგრამ მე მგონია, რომ მიღმა ყველაფრისა ბიზნეს მხარეს რო შევხედოთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ბიზნეს მხარე არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ იმ კომპონენტში, რომ რას ისახავს რებრენდინგი ბიზნეს. რებრენდინგი ისახავს ბიზნეს არა მხოლოდ ვიზუალურ განახლებას, არამედ სხვა ბიზნეს მოდელის შეთავაზებას, რომელმაც ბიზნეს უნდა ბიზნეს მიუტეთ უნდა განავითაროს. შესაბამისად ის, რომ გარკვეული მიმართულებით გაკეთება იზრდება და ეს არის მაგათაც კოსმეტიკის ხაზი, ეს არის ოჯახსეს რუნვის ხაზი, რომელიც აქამდე ასეთი არისო, ასეთი მოცული არისო, ეს რა თქმა უნდა კომპანიას აძლევს დამატებითი შემოსავლის შესაძლებლობას, რაც რა თქმა უნდა დამატებითი განვითარების შესაძლებლობა. და რაც მნიშვნელოვანია, რომ Stevie Awards-ის გამარჯვება ეს არის ჩემი აზრით საქართველოს გამარჯვება, იმიტომ რომ ჩვენ როგორც წესი ყოველთვის გულშემატკივრობთ ხოლმე ქართულ ბიზნესის გარდა ყველაფერს, სპორტს, და ჩვენ გულშემატკივრობთ ქართულ სპორტსმენებს, ჩვენ გულშემატკივრობთ ხოლმე მსახიობებს, ჩვენ გულშემატკივრობთ მომღერლებს და ჩვენ გულშემატკივრობთ ბიზნესდებს. ჩვენ აუცილებლად უნდა გულშემატკივრობთ ქართულ ბიზნესს, რადგანაც ქართული ბიზნესი წარმატება სოფლიო მასშტაბით, ეს არის ჩვენი ქვეყნის წარმატებაც ასევე და ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან პოზიტიური, როდესაც სოფლიოს დიდ კომპანიებს შორის ქართული კომპანიაც ხდება და ქართული კომპანია საქართველოს სახელით გამარჯვებას მოიპოვებს, ეს ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ეხლა რო გისმენს ალბათ დაწყები ბიზნესი, ან ისეთი მასშტაბის ბიზნესი, რომელიც რა თქმა უნდა PSP-ს 23 წელი ისტორიას ვერ შეედრება, ალბათ ფიქრობს, რომ რებრენდინგისათვის და ასეთი გააცხოტრებებისათვის და ასეთი კამპანიისათვის მეტი რესურსი არის საჭირო, ვიდრე მას ამ შესაძლებლობა აქვს. რეალურად რამ განსაზღვრა და რა შეფასდა ამ ნაწილში გაყიდვები ახსნა გიორგი და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ბიზნესის წარმატებისთვის, მაგრამ როგორც ვთქვი, თვითონ ამ ჯილდოსთვის სრულიად სხვა კრიტერიუმები იყო. რა იყო თავარი შეფასების ნაწილი? ძალიან ბევრი კრიტერიუმი იყო. პროცესი დაახლოებით 6 თვის განმავლობაში მიდიოდა. ჩვენ PSP და მგზავნით სისტემატურად სხვადასხვა ტიპის დოკუმენტაციას, ვიდეო დოკუმენტაციიდან დაწყებული, დამთავრებული რაღაც ფოტო მასალით და მოწმდებოდა სხვადასხვა კომპონენტი. მთავარი იყო ერთი რამ განვითარებამ, რომელსაც კომპანია აღწევს, ამ შემთხვევაში PSP მიაღწია, ეს აუცილებლად უნდა იყოს ინდუსტრიის განვითარებისთვის ხელის შემწყობი. ანუ ამ ცვლილება
რომ ამ რებრენდინგმა ინდუსტრიის განვითარებას უნდა შეუწყოს ხელი. მე წავიკითხე ჟიურისტ წევრების კომენტარები, ჩვენთან ჟიურისტ წევრები, როგორც მოხდნენ, იყვნენ ამერიკიდან, იყვნენ ბრიტანეთიდან, იყვნენ იაპონიიდან, ავსტრალიიდან, ახალი ზელანდიიდან, ფილიპინებიდან და ინდონეზიიდან. მე ცნობილი ფიგურა ხო არ ყოფილა მათ შორის. მე არ ჩვენ არ გვაქვს სამწუხაროდ ცხელი ვინ გადასადა დახურულია, იმიტომ რომ ალბათ რო არ მოხდეს დაკავშირება შეურის წევრთან და ასე შემდეგ. ზოგადად დაახლოებით 4000-მდე კომპანია იღებდა მონაწილეობას და 200 სხვადასხვა ტოპ მენეჯერი აფასებდა მსოფლიოს მასშტაბით და ესენი იმიტომ დამამახსოვრდა რომ იქ იყო რომ ჟიურის წევრი ამ ქვეყნიდან ფიდბექსში რომელიცაც ჩვენ საბოლოო ჯამში ვიღებთ ხოლმე და იქ იყო ასეთ რაღაცა რომ მნიშვნელოვანია ის რომ მომხმარებელზე ზრუნვა იგრძნობა თითოეულ დეტალში ჩვენ ვაფასებთ ამას რომ ახალი ტიპის აფთიაქებში მომხმარებელზე ზრუნვის კომპონენტი გაზრდილია მეორე კომპონენტი იყო რომ ეს ანვითარებს ინდუსტრიას და ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ სწორედ ამ პროექტმა გამოიმარჯვა ეს რომ ბევრი ძალიან საინტერესო თემები იყო ძალიან სასიამოვნო დამთხოვა იყო როცა აღმოაჩინა ცოტა ხნ ისე რომ Stevie Awards-ის პირველი ჟიური იყო Rich Calgarde Forbes-ის რედაქტორი ერთ-ერთი და მისი ასე იგი სტაბილური კოლუმნისტი ან მესვეტე ასე რომ ძალიან ბევრი და დიდი კომპანია ხომა ჩართული ზოგადად Stevie Awards-ის ჟიურიში ეს ჟიურიც საპატიო ტიპის წოდება ჟიურის წევრებისთვის, რადგანაც წარმოთქმით წლის განმავლობაში შევიდა ნახო რა მოხდა მთელი მსოფლიოს განმავლობაში, რა ინოვაციები, რა იყო ყველაზე საინტერესო მთელი წლის განმავლობაში ბიზნეს სექტორში, შესაბამისადაც ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. წარმატებები. დიდი მადლობა. წარმატებები, ეს არ არის მართლა ამეურდები. მხოლოდ PSP-ს წარმატება, ეს მართლა საქართველოს წარმატებაა და PSP-ს ყველა თანამშრომლის წარმატება. ყველა თანამშრომლს გამოვყოთ ესენი, ეს თემა აუცილებლად წარმატებები კიდევ ერთხელ PSP-ს და ასევე მისი მარკეტინგის დირექტორს თონი გეგულურს მადლობა ამ სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. სახელმწიფო აუდიტის სამსახურთა პარტნიორობით საერთაშორისო ორგანიზაციამ უმაღლესი აუდიტორული ორგანოების განვითარების ინიციატივა აუდიტის ხარისხის უზრუნველყოფის სემინარი დაიწყო. ღონისძიების, რომელშიც მსოფლიოს 30-მდე ქვეყნის უმაღლესი აუდიტორული ორგანიზაციების 60-ზე მეტი წარმომადგენელი მონაწილეობს. ამ ღონისძიების მიზანი აუდიტის ხარისხის კონტროლის სისტემის გაუმჯობესება და თანამედროვე მეთოდოლოგიის დანერგვა უმაღლეს აუდიტორულ ინსტიტუტებში. ამ თემაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან ერთად თორნიკე შერმადინე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ეკონომიკური საქმიანობის სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსი. მომწონს ძალიან დიდი რეგალიები და კიდევ ერთი საკოლექციო. დავიწყოთ კონფერენციით. ვინ არიან მთავარი სპიკერები კონფერენციაზე და რა იქნება ძირითადი განსახილველი თემათა ნუსხა? მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. როგორც აღნიშნეთ, აღნიშნული ხარისხის უზრუნველყოფის სემინარზე მთავარი სპიკერები არიან მოწვეული ექსპერტები, მათ შორის ჩვენგან სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან ერთ-ერთი ტრენერი, მე გახლავართ სტუდიის მერე, პირდაპირ მივდივარ და ვაგრძელებთ ისევ. იმედია განვიქცეთ არ დაგერღოთ, რა იქნება ძირითადი თემატიკა, რომელზეც ამ შემთხვევაში ყურადღება გამახვდება, იმიტომ რომ აუდიტის სამსახურთან დაკავშირებით ეტაპობრივად ვრცელდება ამბები იმ სიახლეებზე, რომელსაც წლების განმავლობაში ნერგავდნენ, იყო კონსულტაციები, შემდეგ ანგარიშები ამასთან დაკავშირებით. ეხლა რა ეტაპზე აუდიტის სამსახური და რა სიახლეებზე საუბარი? საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი იყო საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა. როგორც მოგეხსენებათ, ანუ სახელმწიფო აუდიტის სამსახური საქმიანობას ახორციელებს ყველა მიმართულებით აუდიტის საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით, მაგრამ აი უკვე დღეს აღნიშნული ტრეინინგი, აღნიშნული სემინარი ემსახურება საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ჩატარებული აუდიტის ხარისხის უზრუნველყოფას. ანუ
ხარისხის უზრუნველყოფა არის შემდგომი, ასე ვთქვათ, შემდგომი ეტაპი, რაც აუცილებელია იმისათვის, რომ ორგანიზაციამ შეასრულოს და აწარმოოს ხარისხიანი ანგარიშები, აუდიტის ანგარიშები, ასე ვთქვათ, და გაწიოს ხარისხიანი მომსახურება. აღნიშნული ხარისხის უზრუნველყოფა მოკლევადების ეტაპს ითვალისწინებს თუ მოგვიანებით დამუშავების ნაწილს და ვთქვათ, მისი სისტემატიზაციის ნაწილს. როგორ არის ეს? ანუ აღნიშნული ხარისხის უზრუნველყოფა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ხარისხის უზრუნველყოფაზე, ეს ეხება ზოგადად როგორც ორგანიზაციას, ორგანიზაციულ დონეზე, ასევე კონკრეტული აუდიტების დონეზე, ასე რომ საკმაოდ მასშტაბური ხასიათის საკითხები განხილვა ხდება. ქვენი შეფასებით, რა გამოწვევებს წინაშეა დღეს აუდიტის სამსახური ამ ნაწილში? ან როდესაც მომხსენებლად წარდგებით, რა იქნება ის მთავარი აქცენტი, რომელზეც ვფიქრობთ, რომ აუცილებელია და ყველაზე საჩქარო არის, რომ განხორციელდეს? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს ემსახურება არამხოლოდ კონკრეტულად სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საჭიროებებს და მიზნებს, არამედ მოწვეული ქვეყნების აუდიტის სამსახურების მიზნებს. ესაა ჩვენი პრაქტიკის გათვალისწინებით. და ჩვენ, ანუ ჩვენ, ასე ვთქვათ, უზიარებთ ჩვენს პრაქტიკასაც, ჩვენს გამოცდილებას, რომელიც წლების განმავლობაში შევიძინეთ, და ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის სწორედ პრაქტიკის გაზიარება, ანუ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა, რომ გაუზიაროს პრაქტიკა სხვა დაინტერესებულ ქვეყნებს, როგორც უკვე აღინიშნა 30 ქვეყნის წარმომადგენელი არის. თქვენ ამ ქვეყნებთან ურთიერთობთ? ანუ საქმიანობის ფარგლებში ურთიერთობა არის? ანუ უზიარებთ ერთმანეთს ინფორმაციას? რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ უმეტეს ქვეყნებთან ქონია ჩვენ აქამდე, რა თქმა უნდა, ურთიერთობა, ჩვენ მიმდინარეობს ხოლმე პრაქტიკის გაცვლა ისეთ უმაღლეს აუდიტორ ორგანოსთან, მაგალითად, როგორიც არის შვედეთის უმაღლესი აუდიტორული ორგანო და კიდევ სხვები აღარ ჩამოთვლის შორსაგვიყვანს. და ანუ რა თქმა უნდა, ეს ეტაპობრივად ხდება, ასეთი ინფორმაციის გაცვლა, პრაქტიკის გაზიარება, საუკეთესო პრაქტიკის დანერგვა, და აღნიშნული სემინარი არის გარკვეულწილად გაგრძელება აი ამ საქმიანობას. არსებობს აი რამე სტანდარტული მეთოდოლოგია, რომელიც აი მაგალითად საქსტად აქვს, რომ აი როგორ დავთვალოთ უმუშევრობა, და ეს არის მეთოდოლოგია სტანდარტული, რომელიც გაეროს ყველა ქვეყანა იყენებს, იმიტომ რომ შეადარონ მერე სხვადასხვა ქვეყნები. თქვენ თუ გაქვთ საჭიროება სტანდარტიზებული მეთოდოლოგიით ჩაატაროთ თქვენი აუდიტები, რომ შედარებადი იყოს სხვა ქვეყნების აუდიტორების საქმიანობა? დიახ, ჩვენ ვატარებთ საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით, საერთაშორისო აუდიტის საერთაშორისო სტანდარტები გამოიყენება 192 ქვეყნის მიერ, მათ შორის საქართველოს. დიახ, კი. ანუ ზოგადად ის ორგანიზაცია ინტოსაი, სადაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურის არის ერთ-ერთი წევრი გაწევრიანებული, 192 სხვა ქვეყანა, ასე რომ პრაქტიკის გაზიარება, რა თქმა უნდა, ესე მასშტაბურ დონეზე ხდება. და სად გვაქვს აი აცდენები, ანუ რო შევადაროთ დანარჩენ სოფლიოს, როგორ მუშაობენ ისინი, როგორ მუშაობ ჩვენ, ეს აცდენებს არ გულისხმობ მაგალითად ხარისხობრივ ხარვეზებს, ტექნოლოგიური ხარვეზი შეიძლება იყოს ამ ვიღაცა ანგარიშს კარგად, ანუ სისტემატიზებულად ამაზად არ გაწვდიდეთ, რომ მერე თქვენ დაამუშავოთ ეს. აი რო გამოყოთ ესეთი ნაწილები, სად მოითხოვს დახვეწას? სად მოითხოვს დახვეწას? როგორ არის იცით, ანუ ჩვენ აქცენტებს ვაკეთებთ ხარისხის გაუმჯობესებაზე წარმოდგენილი პრაქტიკიდან გამომდინარე. ანუ აღნიშნულ სემინარს აქვს ფორმატი, სადაც ხდება საუკეთესო პრაქტიკების განხილვა სხვადასხვა ქვეყნებიდან. შემდგომ ყველა გამოხატავს თავის მოსაზრებას, მათ შორის ჩვენი მხრიდანაც, ანუ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მხრიდანაც ხდება რჩევების მიცემა, თუ რა მიმართულებით უნდა წავიდნენ, როგორ უნდა დანერგონ ორგანიზაციაში ზოგადად ხარისხის კონტროლის სისტემა, რომელიც როგორც აქამდე ვახსენე, არის ძალიან კომპლექსური. ის მოიცავს არამხოლოდ ერთი აუდიტის დონეს, არამედ ზოგადად ორგანიზაციის დონეს, მაგალითად უფრო კონკრეტული რო იყო, მაგალითად ერთ-ერთი ელემენტია HR-ის ელემენტი, ასევე ორგანიზაციასთან აუდიტის დაწყებისას გასათვალისწინებელი საკითხები, მონიტორინგი, რომელიც არის უწყვეტი პროცესი, და ასე შემდეგ. ანუ
ბევრი საკითხებია, რომელიც ორგანიზაციულ დონეზე უნდა კონდეს შემუშავებული უმაღლეს აუდიტორულ ორგანოს პოლიტიკა და პროცედურები იმისათვის, რომ ეს მუდმივ პროცესში ხდებოდეს ხარისხის უზრუნველყოფა. ხარისხიანი პროდუქტს, ანუ ხარისხიანი ანგარიშის წარმოება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ზდის, რა თქმა უნდა, ინფორმაციის სანდოობას, რა ინფორმაციაც მიეწოდება ჩვენს მთავარ მომხმარებლებს, საზოგადოებას და პარლამენტს. დიახ, აი დროით რო არის ასე სპეციფიკა, რომ ჩვენთან ამ ანგარიშის წარდგენას უფრო დიდი დრო ჭირდება, იმიტომ რომ ორგანიზაციებში, არ ვიცი, დაბალი ფინანსური წიგნიერება, ლიტერასი რაც წეძა ან მსგავსი კომპლექსური მომენტები, რაც ანელებს ჩვენთან, მე ხშირად მომისმენია სხვადასხვა კვლევის მიმართულებით, რომ საქართველოს ძალიან ძნელია დროზე მიიღო რაღაცა ინფორმაცია, როცა შეიძლება დედლაინები დამოკიდებულია იმაზე, თუ როდის მოგაწვდიან ამ ინფორმაციას. თქვენ სფეროში ასეთი რამე თუ არსებობს და როგორ რითი უპირისპირდებით? გარკვეული სირთულეები არსებობს ხოლმე ინფორმაციის მოძიებასთან დაკავშირებით. ზოგჯერ შეიძლება ეს იყოს ტექნიკურ საკითხებთან დაკავშირებული, ანუ თვითონ აუდიტის ობიექტებთან დაკავშირებული ტექნიკური საკითხები, მაგრამ ჩვენ ამ ინფორმაციის დამუშავება, ანუ რაღაც გარკვეული სახით ვიღებთ ხოლმე ამ ინფორმაციას, მაგრამ ჩვენი ძალებით გვიხდება მერე ამ ინფორმაციის დამუშავება, რასაც გარკვეული დრო ჭირდება ხოლმე, ანუ ამ მიმართულებით გარკვეულ წილად ეთანხმებით რაღაც სირთულეებს ვაწყდებით ხოლმე, თუმცა არ შეიძლება ვთქვათ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ჩატარებული აუდიტები დიდხანს გრძელდება. მე გარკვეული დროის განმავლობაში მუშაობდი ევროპის აუდიტორთა სასამართლოში, ასე თქვათ European Court of Auditors. ეს არის ევროკავშირის ქვეყნების უმაღლესი აუდიტორული ორგანო, ანუ ჩვენი კოლეგები არიან, ასე თქვათ, ზუსტად იგივე საქმიანობას ახორციელებენ ოღონდ ევროკავშირის დაფინანსების მიმართულებით. ანუ რო შევადაროთ მათ აუდიტების ხანგრძლივობას, მაგალითისთვის გეტყვით, ეფექტიანობის აუდიტს ანდომებენ დაახლოებით 36 თვეს, ანუ საშუალო არის საშუალო მაჩვენებელი. ჩვენთან რა თქმა უნდა 36 თვე არის წარმოუდგენლად დიდი, გაცილებით მალე ხდება ხოლმე რამდენიმე თვე. ორგანიზაციებიც უფრო პატარა. ორგანიზაციებიც რა თქმა უნდა უფრო პატარა. დიახ. ჩვენ ბევრ ვის აღწერთ ზოგადად და სანამ დაგემშვიდობებით და იმედია რომ არ დაგაგვიანებთ ძალიან, მინდა კონკრეტიკაზე გკითხოთ. ბევრი მიმართულებით მუშაობს აუდიტის სამსახურის სახელმწიფო სტრუქტურები, იქნება პოლიტიკური, თქვათ, პარტიების ფინანსები და ასე შემდეგ. ბევრ ეტაპზე, როგორც სავში აღნიშნე, იყო საუბარი განახლებაზე. აი ამ სემინარის ფარგლებში თუ ხდება შედარებით კონკრეტიზება, რომელ მიმართულებებზე რა საჭიროებები დგას და რა პრაქტიკის გაზიარებას ახდენთ ან ისურვებთ? აღნიშნული სემინარი, რა თქმა უნდა, დიახ, ემსახურება ზუსტად ხარისხის უზრუნველყოფის გაზრდას, რაც შეიძლება მრავალი მიმართულებით იქნას შემდგომ გაშლილი და განხილული. ეს როგორც გითხარით, ეხება როგორც მთლიანად ორგანიზაციის საქმიანობას, ასევე კონკრეტულ აუდიტს, ასე რომ შესაძლოა გარკვეული საჭიროებები დადგეს გაუმჯობესების მიზნით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ანუ ერთ-ერთი მოხსენებელი არის სახელმწიფო აუდიტის სამსახური და ასე ვთქვათ, ჩვენ უზიარებთ სხვა ქვეყნებს ჩვენს გამოცდილებას და საუკეთესო პრაქტიკას, ასე რომ ეს არის მუდმივი პროცესი, ხარისხის უზრუნველყოფის განვითარება, ასევე სტანდარტები, რომელიც არის ამ მიმართულებით, იცვლება პერიოდულობით და ჩვენც მიხდება ხოლმე რომ მოვერგოთ აი ამ სტანდარტების სრულებას და რა თქმა უნდა ის ცვლილებები რაც იქნება ასახული, რაც იქნება სტანდარტებში, ჩვენ ამას აუცილებლად მუდმივ რეჟიმში დავნერგავთ. დაწერო ბევრ სიახლეს შემოგთავაზებს აუდიტის სამსახური და რა თქმა უნდა საქმე ენდილის მაყურებელს და არამხოლოდ ამ ინფორმაციას ჩვენ ეტაპობრივად გაუზიარებთ ხოლმე, მათ შორის იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომლის მიმართაც კიდევ უფრო ფართო მსჯელობასაც გეკმავთ. თონი კეშერმანიც მასპინძლობთ საქმე ენდილაში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ეკონომიკური საქმიანობის სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროს. მადლობა მასწავლებისათვის, წარმატებულ დღეს უსურვებ. თვითონაც გეგმო უკვე გავარკვიეთ, როგორი არის. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. We'll be right back.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. Сами хеси не бисмер бсурлос пасиан кагалдебши 10 წლიანი ობლიგაციების გათავსებას თავაზობს. ობლიგაციების მთლიანი ემისიის ნომინალური ღირებულება 1,267,000 ამერიკული დოლარია. Ამ შეთავაზებაზე ვისაუბრებთ ვახტანგ ხონღაძესთან, ბახვი სამი ჰესის აღმასრულებელ დირექტორთან, რომელსაც უკვე სტუდიაში მასპინძლობთ. მოგესალმებით, მადლობა ამის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Სანამ დეტალებზე გადავალდა, მათ შორის შეზღუდვის მინიმალურ ღირებულებას და ასე შემდეგ, დოლარში ფასდადებას სინარჩუნებთ. ჩვენ პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ ხარისხიან და საკმაოდ უნიკალურ პროდუქტს თავასობთ საქართველოს ბაზარს, არა მარტო ფინანსურ ბაზარს, არამედ ენერგეტიკულ ბაზარსაც, იმიტომ რომ პრინციპში უნიკალური შემთხვევა, როდესაც დამოუკიდებლად მოქმედი ჰიდროენერგეტიკული ობიექტი გამოსცემ სასესხო ინსტრუმენტებს. მოდი პირობები გაგვაცანით, სრულად სპეციალურად არ ჩამოთვალე იმ განაცხადის შინაარსი, რომელიც თქვენ გაქვთ წარმოდგენილი, რა პირობებში, რა ვადებში და რა ფასად ხდება მისი განაცხადება. ეს არის საჯარო განთავსება, რაც გულისხმობს, რომ ნებისმიერ მსურველს შეუძლია ობლიგაციების შეძენა. ერთი ობლიგაციის ღირებულება არის პირობით 1000 დოლარი, ანუ ერთი სალი ობლიგაცია უდის 1000 დოლარს. როგორც თქვენ თქვით, მთლიანი ნომინალური ღირებულება არის 1,267,000 და მსურველს შეუძლია ნებისმიერი რაოდენობის ობლიგაციის შეძენა. ეს 1,267 ცალი ობლიგაცია. 10-ზე ჯერადი უნდა იყოს, ანუ იმისთვის, რომ თქვა მარტივი კალკულაცია შედგეს. ობლიგაცია არის 10 წლიანი ვადით, საპროცენტო განაკვეთი არის 9.4%, რომელიც საკმაოდ მაღალია დღევანდელი დოლარში არსებული საპროცენტო განაკვეთით მიმართებით. ბანკთან შედარებით 3ჯერ უკეთეს პირობებს. ბანკთან შედარებით შეიძლება 4ჯერ უკეთესიც, თუ გავითვალისწინებთ სადეპოზიტო, ვთქვათ, სადეპოზიტო ანაბრების მიმართ გამოყენებულ პროცენტებს, ასევე ვთქვათ, სასესხო განაკვეთსაც. ობლიგაციის ესე დენომინაცია, როგორც აღნიშნეთ, არის დოლარში და გადახდები წარმოებს დოლარში, გადახდები წარმოებს ყოველ ექსთვეში ერთხელ. წინას არ განსაზღვრულია ფასი, უკაცრავად ვადა, თარიღი, როდესაც მოხდება, ესე იგი, განახდება ობლიგაციების და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო წინადადებაა საქართველოს ბაზრისთვის. თქვენ ინტერესი რა არის ამ წინადადებაში? ბაზრისთვის და ხალხისთვისაც ალბათ ძალიან ხელსაყრელია, ვისაც აქვს ეს თავისუფალი ფული და დასაბანდებლად ჩვენიერი შესაძლებლობა. ჩვენთვის ეს არის საშუალება, რომ გავიუნჯობესო, თქო, კაპიტალური მდგომარეობა, მოვახდინოთ გარკვეულწილად გარკვეული ფულად სასრების დაზოგვა, განვახორციელოთ ჰესის გაუმჯობესება, ესე რომ თქვა, რაც გაზდის მის საიმედოობას დროში ოპერირების თვალსაზრისით და საკმაოდ ბევრი ამოცანების გადაწყვეტა შეგვიძლია, რომელიც თქვა ყოველდღიურ შეტყობაში. 2015 წლიდან ფუნქციონირებს ეს ჰესი და საქართველოსთან ერთად ის თურქეთსაც ამარაგებს, მაგრამ თქვენ ბაზარი ახსენებთ მხოლოდ საქართველოს. მხოლოდ საქართველოსთვის ფიქრობთ მის? იცით, ეს გარკვეულწილად მაინც რეგულირებული საქმიანობა, ანუ ეროვნული ბანკი არის რეგულატორი ამ საქმიანობის, ამიტომ უცხოელს, რა თქმა უნდა, შეუძლია ფონდის შეძენა, თუმცა საქართველოში არსებული პირობებით. რაც შეეხება ელექტროენერგიას, ჩვენ საქართველოსშიც, საქართველოში პირადად საქართველოში ვახდენთ რეალიზაციას და ზაფხულის თვეებში ვახდენთ რეალიზაციას თურქეთზე. მომავალ წელსაც უკვე დაგეგმილია გატანა თურქეთის რესპუბლიკაში. ამ გაუმჯობესების შემდეგ, რომელიც თქვენ ახსენეთ, ამ ობლიგაციების გაყიდვის შემდეგ, გეგმავთ თუ არა, რომ გამომშვებული ელექტროენერგიის მოცულობა გაიზარდოს ან რაიმე სიახლე იყოს ჰესისათვის ამ ნაწილში, თუ უბრალოდ ტექნოლოგიების განახლება კიდე, ანუ რა სთავაზოთ, ანუ თვითონ კომპანია რა წარმოადგენს დღეისთვის, ვინც მასში ფულს დააბანდა? მოგახსენებთ, ანუ კომპანია, ეს არის ბახვი ჰიდროპაუერი, რომელიც არის ესე უკრო ჯგუფის შვილობილი კომპანია. ეს კომპანია დაარსდა ჰოლდინგის შემადგენლობაში სპეციალურად ჰიდროენერგეტიკაში ინვესტიციების განსახორციელებლად. ბახვი ჰესი არის პირველი პროექტი, გვაქვს მაჭახელა ჰესი ახალი პროექტი, რომელიც განახორციელებასაც ვაპირებ და საკმაოდ აქტიურ ფაზაში გადავედით პროექტირების. რა თქმა უნდა, ეს მოხმარდება როგორც უსაფრთხოების, ეკოლოგიური, ასევე სხვა თემების
გაუნჯობესებას, ესე რომ ვთქვათ, და უფრო მაღალ სტანდარტზე აყვანას. გამომუშავების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ მოხდება ამ თანხების კაპიტალური დანახარჯების სახით გაწევა ჰესში, ეს მის საოპერაციო მდგრადობას, რა თქმა უნდა, გამომუშავებს. გამომუშავება უპირველეს წესა წლის მოდინებაზეა დამოკიდებული. ხომ არ გჭირდებათ ანუ ამ თანხის თქვათ მობილიზება ტექნოლოგიური განახლებისათვის, აი ამ განახლებისათვის კი გამომჯობესე, ანუ უფრო სიმძლავრის გაზრდას პირდაპირ თქვათ ჩვენ ვერ მოვახდენთ, ესეც რეგულირებული საქმიანობაა. თუმცა ესეც წარმატებულად ფუნქციონირებს, 2 წელიწად ნახევარია უკვე შეუჩერებლად პრაქტიკულად. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ამ დანახარჯების მობილიზაცია იმ მიმართულებით, რაც თქვათ, გაუმჯობესებს ჰესის ფუნქციონირებას, რა თქმა უნდა, უკეთესი შედეგს მოგცემს. ასევე ვფიქრობთ, რომ მოახდინოთ არსებული სასესხო ვალდებულების გადაფარვაც, რომელიც დამფინანსებელი ბანკის წინაშე. რომელი ბანკი? ამ ეტაპზე TBC-ა, ჩვენი დაფინანსებელი ბანკი, საკმაოდ ხარშეკვიტრასის ბანკი და პარტნიორები ვართ. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ რეფინანსირების საშუალებითაც ჩვენ გაგვიჩნდება ის დანაზოგი სახსრების, რომელიც ერთ-ერთს ხრიმ მოემსახურება ჰესის გაუმჯობესებას, თქვათ, მისი მდგრადობის და სტანდარტის ამაღლებას, ესე რომ თქვენ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ მომავალი ბონდჰოლდერებისთვისაც გარკვეული 10 წელი რატომ არჩიეთ? იცით რა არის ზოგადად, გადავწყვიტეთ, რომ ეს საკმაოდ თვითონ ჰესის სპეციფიკიდან გამომდინარე, მოგეხსენებათ, რომ ჰესის დაგეგმა და მისი საოპერაციო საქმიანობის დაგეგმა დაახლოებით 40 წელიწადზე ხორციელდება, ანუ საკმაოდ გრძელვადიანი საქმიანობა. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ის გარანტირებული შემოსავალი იმ მაღალი პროცენტის პირობებში, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, გრძელვადიანი პირობების, გრძელვადიანი ვალდებულების პირობებში, უფრო მეტად იმზრდელი იქნებოდა მომხმარებლისთვის. გასაგები. მეტზე არ გიფიქრიათ, ანუ უფრო ჩვენ გვაქვს გაპირებთ, რომ შეიძლება განახლება მოხდეს. ჩვენ გვაქვს დაახლოებით 5-6 მილიონიანი გეგმა ობლიგაციების გამოშვების, ეს იყო პირველი ეტაპი, გარკვეულწილად ჩვენ პირველი ნაბიჯი გადავდგით ამ დარგში, გარკვეულწილად ბაზრისთვისაც სიახლე შემოვიტანე და ვფიქრობთ, რომ იმის მიხედვით, თქვათ, როგორ უპასუხებს ბაზარი ამ გამოწვევას, ჩვენ დავნერგავთ საომავლო გეგმებსაც. მოლოდინები როგორია, ან რამ ფოკუს ჯგუფები იყო მანამდე, ანუ რა წინა სამუშაოები უსწრებდა, სანამ ამ გადაწყვეტილებას მიიღებდით და უკვე შეთავაზებას გააკეთეთ? დიახ, ესე იგი, ჩვენ წინ რეცეპტებული პრემარკეტინგი ქონდა დაახლოებით გაზაფხულიდან დაწყებული, ჩვენი თქვათ საკუთარი ძალებით, ასევე საექსპერტო კომპანიების დახმარებით. დავწუნდით, რომ გარკვეული მოლოდინი შეიძლება არსებობდეს საკმაოდ კარგი და წარმატებული იმისთვის, რომ ამ მოცულობის პროდუქტი იმ უპირატესობით, რომ ის დოლარშია ნომინირებული, გამოიყენა საქართველოს ბაზარზე. მეორე ჰესი ახსენეთ, რომელიც ახალტებზე გეგმა, თორე იგივე სქემით წახვიდეთ ამ შემთხვევაშიც? რა თქმა უნდა, წარმატებულ ფორმულას გამოვიყენებ იმ ჰესში. ეს სწორედ მაგალითი იმის, რამდენად გინდათ ციკაც განათება. არა, ეს მაგ შეიძლება მაგალითი იყოს ყველასთვის, ვინც ელექტროენერგიას აწარმოებს. თუმცა მეორე ჰესის პირობებშიც ვფიქრობთ, რომ ის ინოვაცია, რაც თქვათ, თავში მოგვივა, ესე რომ თქვათ, განვახორციელებთ, რაც ბაზრისთვის იქნება ადეკვატური. თუმცა ნუ ის პროექტი ჯერჯერობით ნაადრევ სტადიაში მიმდინარეობს პროექტირება და გეგმებზე ალბათ მომავალში კიდე მოგვიწევს საუბარი. საწარმოო მოცულობებზე ხო არ ვკითხოთ მაინც? პროექტირება თუ უკვე პროექტი არსებობს, საწარმოო მოცულობებიც იქნება ცნობილი. პროექტირება ახლა მიმდინარეობს. პროექტირება, საწარმოო მოცულობები არის დაახლოებით 30 მეგავატამდე. გამომუშავებას ვფიქრობთ დაახლოებით 140 მილიონ კილოვატ-საათს. ეს არის წინა საპროექტო გაანგარიშებები ამ ეტაპზე. საკვლევა ძიებო სამუშაო მიმდინარეობს, ამიტომ ეს ყველაფერი დაზუსტება. ანუ ამ მოცულობა მცირე ჰესების კატეგორიაში ვარდება, ხო? ბახვი ჰესი თვითონ მცირე ჰესია, 10 მეგავატიანია. წელს შევიდა ცვლილება კანონში, რომელთაც მცირე ჰესების სიმძლავრე 40 მეგავატამდე გაიზარდა, შესაბამისად მაჭახელაც აღმოჩნდა საშუალო და მცირე ჰესთა კატეგორიაში. თუმცა, ნუ საკმაოდ ისეთი კარგი და ამბიციური პროექტია და
დიდი იმედები გქონდა წარმატებისა. მე დაწუნებული რომ ბევრ სიახლეს მოვისმენთ, მათ შორის მაჭახალის შესახებ და რა თქმა უნდა მოვიკითხოთ ამბებს, როგორ მოხდება ობლიგაციების განთავსებასთან დაკავშირებით რეაგირება და დაინტერესება საზოგადოების. შეგახსენებთ, რომ მინიმუმ $1000 ღირებულება არის ერთი ობლიგაცია და ჯამში 1,267,000 ამერიკული დოლარის მიღებას გეგმავენ კომპანიაში. მადლობა, რომ მოგვიწვევით. 9.4% განაკვეთე, რაც ძალიან ხელსაყრელი შეთავაზებაა ყველას. მადლობა კიდევ ერთხელ ვახტანგ ღონღაძეს, ბახვის სამფესის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობდით საქმიან დილაში. დღევანდელ დღეს ამით ვასრულებთ. კარგ თებას გიტოვებთ, საფიქრავთ, მათთვისაც აქვს შესაძლებლობა და სურვილი, რომ თავისუფალი ფული დააბანდონ. მითუმეტეს პროცენტული განაკვეთი საკმაოდ მაღალია, როგორც შეთან კიდევ ერთხელ აღნიშნა. უცხო დოლარში ესეთი განაკვეთი მართლა აღერ შესანიშნავია, მე-13 ვამბობ. წინ ქალების ნარატივი გეოდებათ ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები კი საქმის კურსის ეთერს უბრალოდ 3-ზე შეგვქთავაზებენ ტრადიციულად და მოგვიანებით უკვე 22-საც და 55-ზე შემაჯამებელი ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეები გეოდებათ. ჩვენ ხვალ დილით ზუსტად 8-ზე ისევ ტელეპირველზე შევხვდებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ.